საქართველოს ჩემს აზრით ლოკომოტივის როლი ითამაშა საბჭო კავშირის დანგრევაში. მთავარი როლი საქართველომ ითამაშა. პოლიტიკური დამოუკიდებლობა კი მოვიპოვეთ, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებდით მხოლოდ პოლიტიკური მიმართულებით მოძრაობას და ეკონომიკაზე არ ვიცოდით როგორ გვემოძრავა. საქართველოს წარმომადგენელმა იყო ოქროს მედალი. ანუ ძლიერი სკოლა იყო. Ну, მე ვიყავი ის კაცი, ვინც აიღო ეს ოქროს მედალი. პროგრამირებაში? დიახ. თქვენ წინაშე რა მოცანები იდგა, როდესაც მინისტრად დაინიშნეთ? ელემენტარულად ინტერნეტი არ იყო. ჩვენ ეს მოცანა გადავჭერით. ჩევარდნაძე აი ამ სფეროებში ცდილობდა გარკვევას, მეცადინეობდა. სერიოზულად მეცადინეობდა. ის ხელისუფლება, რომელიც მოვიდა ვარდების რევოლუციის მერე, ჯერ ჩაბზანდა მოსკოვში და აუთხრა რუსებს, რომ ყველაფერს გავაკეთებთ, რაც თქვენ გნებავთ. მერე ჩავიდა ამერიკაში და ამერიკელებს უთხრა ყველაფერს გავაკეთებთ, რაც თქვენ გინდათ და რაც უნდა და ამერიკელებს და რაც უნდა და რუსებს ერთმანეთთან კატეგორიულ წინააღმდეგობაში იყო. აფხაზეთში ტარდება სამართლიანი არჩევნები. ოცეთში ტარდება სამართლიანი არჩევნები და ვერ ტარდება დანარჩენ მთავარ საქართველოში, ცენტრალურ გულში ვერ ტარდება. რატო მოვა, რატო დაგიბრუნდება ან სოხუმი ან ცხინვალი, როცა შენ არჩევნები არ აქვს. სამართლიანობას არ თავაზობ, პოლიტიკა შენ არ აქვს, მათთვის მოსაწონი ეკონომიკა არ აქვს, არაფერი, რატო მოვლენ? მოგესალმებით ხალხო. ჩვენი დღევანდელი სტუმარია ბატონ დავით თარხანმოურავი, პოლიტიკური გაერთიანება პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე. ადრე რამდენიმე ათეული წლის წინ ბატონი დავითი მონაწილეობდა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაშიც, მათ შორის იყო ინფორმაციული ტექნოლოგიების დეპარტამენტის უფროსი, ინფორმატიზაცია სამინისტრო. სამინისტრო იყო. მაშინ სახელმწიფო სახელმწიფო კომიტეტები იყო. იგი მერე სახელმწიფო დეპარტამენტები დაერქვა. ეს იყო როგორც სამინისტრო და მერე უკვე გაუქმდა ეს ცნება. და მერე თქვენ იყავით უკვე საბაჟო დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ჩვენ სანამ ამ ამბავდე მივალთ და მე მაინტერესებს ასაკვირველია შევარდნაძის მართლობის პერიპეტიებიც, რომელიც თქვენთან იყო დაკავშირებული იმ ნაწილში, მაგრამ მანამდე ცოტა შორიდან დავიწყოთ ჩვენი საუბარი. ჩვენი საუბარი დავიწყოთ საქართველოს დამოუკიდებლობის პროცესიდან. თქვენს ახალგაზრდობას ემთხვევა, თქვენს მას ემთხვევა, როდესაც თქვენ ცნობიერება ირთვება და უცბად ერთი დღე როცა საბჭოთა კავშირში ცხოვრობთ, აღმოჩნდება, რომ მეორე დღეს დამოუკიდებელი საქართველოა. აი ეს პროცესი რო წარმოადგენდოთ თქვენი თვალით დანახული, რას ნიშნავდა იმ დროს საქართველოს დამოუკიდებლობა? სხვადასხვა ადამიანისთვის ეს შეიძლება სხვადასხვა რამეს ნიშნავდა და რამდენად გაამართლა და გამოგვადგა საქართველოს დამოუკიდებლობას? ზოგადად რამდენად ვართ დამოუკიდებელი თქვენი გადმოსახედიდან? მადლობა, რომ დამთანხმდით ინტერვიუზე. პირველ რიგში ახლა აქ ბევრი რამ ითქვა და აქ ტერმინოლოგიური პრობლემაც არის. თვითონ დამოუკიდებლობაც ბევრნაირი არის, პოლიტიკური დამოუკიდებლობა არის, ეკონომიკური დამოუკიდებლობა, სოციალური დამოუკიდებლობა. ახლა ჩვენ გვესმოდეს, რომ საბჭოთა კავშირი ეს იყო გაერთიანება, საკმაოდ ცენტრალიზაციის დონე იყო ძალიან მაღალი, ძალიან. ევროკავშირის გაერთიანება დღეს, აი მაგალითი ყველა ხედავს ევროკავშირს. მაგრამ აქ ცენტრალიზაციის დონე არსებობს არა ისეთი, როგორც საბჭო კავშირში. 10-ჯერ უფრო ნაკლები ცენტრალიზაციაა. თუმცა ევროკავშირიც ნელ-ნელა იქით მიდის, რომ ძალიან ბევრი გადაწყვეტილებები მართალია ურთიერთ კონსულტაციით მიიღება, მაგრამ სავალდებულოა მერე. და ეს გადაწყვეტილება შეიძლება ვიღაცას არ მოწონდეს. არის ისეთი სასაცილო შემთხვევებიც კი, ნუ შეიძლება სასაცილო უწოდოთ ან არასასაცილო უწოდოთ, მაგალითად თუნდაც იცი თქვენ, რომ დიდ ბრიტანეთში, ინგლისში მაგალითად ნადირობა მელიებზე, რომელიც მე ევროკავშირმა თქვა, რომ აი ტრადიციულად 1000 წელი იყო ნადირობა ამ პერიოდში და ეხა არ უნდა იყოს. ან თქვათ ნადირობა იხვებზე საფრანგეთში, სადაც შეცვალეს. ევროკავშირი ამბობს, რომ ეს არასწორია, რომ თქვათ ეს იყოს ან მარტში, ან აპრილში, ან მაისში და რაღაც რეკომენდაციებს იძლევა და ზოგჯერ სავალდებულო გადაწყვეტილებებსაც კი იძლევა, რაც არ მოწონს ბევრს. ასე რომ ცენტრალიზაცია ყველა გაერთიანებაში არის.
კონფედერაციაშიც კი არის ცენტრალიზაციის დონე, შვეიცარია კონფედერაცია, მაგრამ ცენტრალიზაცია საკმაოდ მაღალია. მაგრამ ეს ვერ შეედრება საბჭო კავშირს. საბჭო კავშირი ეს იყო 15 რესპუბლიკა, სადაც პრაქტიკულად ცენტრალიზაციის დონე ისეთი იყო, რომ ყველა გადაწყვეტილება მთავარი მიიღებოდა მოსკოვში. და ეს მთავარი გადაწყვეტილება სავალდებულო იყო დანარჩენი საბჭოთა რესპუბლიკებისთვის. აი ეს იყო საბჭო კავშირი. და ამ სისტემას ისევე როგორც ნებისმიერ სხვა სისტემას ჰქონდა თავისი ბევრი უარყოფითი მხარე და ეს უარყოფითი მხარე არ მოწონდა იმ რესპუბლიკებს, რომლებიც საბჭო კავშირში შედიოდნენ. ფაქტობრივად საბჭო კავშირი გახდა რუსეთის იმპერიის შემდეგი თაობა, არ ვიცი, ესეც იმპერია იყო, საბჭოთა იმპერია. სოციალისტური ქვეყნები შედიოდნენ მასში, ამ იმპერიაში, ანუ მაგალითად პოლონეთი, ჩეხოსლოვაკია, მაშინ ცალცალკე არ იყო ეს ქვეყნები, უნგრეთი, ვთქვათ, რუმინეთი, იუგოსლავია, მაშინ ერთიანი ქვეყანა დღეს დაიყო, ხო, ეს არის დღეს ბოსნია-ჰერცეგოვინა, ეს არის ჩრდილოეთ მაკედონია, ეს არის ხორვატია, ეს არის სერბეთი, სერბეთი კიდე გაიყო იქ ორად, ეხლა ჩერნოგორია გამოიყო, ხო, სლოვენია, ეს სხვა ქვეყანა არა სლოვაკეთი, მაგრამ მაშინ ეს ყველაფერი ასევე შედიოდა სოციალისტური ქვეყნების გაერთიანებაში და საბჭო კავშირი იყო იქ დომინანტი. მაგრამ სხვა იყო საბჭოთა კავშირის გავლენა და მბრძანებლობა, ვთქვათ, პოლონეთზე ბევრად უფრო სუსტი იყო და სხვა იყო საქართველოზე. საქართველოში ბევრად უფრო ძლიერი იყო. საბჭოთა დროს პრაქტიკულად ყველა სტრუქტურაში მეორე პირი ყოველთვის იყო მოსკოვიდან დანიშნული პირი. ხშირად რუსი. Ну, ყოველთვის არა, რა თქმა უნდა. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ დღეს, როცა დამოუკიდებლობის პერიოდი გვაქვს ჩვენ, იცის ხალხმა, რომ თითქმის ყველა სახელმწიფო სამსახურში დღეს დასავლეთის წარმომადგენლები არიან. პრაქტიკულად ყველა სახელმწიფო სტრუქტურაში დღეს, როგორც მაშინ იყო, ვთქვათ, რუსეთის წარმომადგენელი, ეხლა არიან დასავლეთის წარმომადგენლები. ასე რომ უბრალოდ ჩანაცვლა რაღაცა, მაგრამ ბრძანებების ოდენობით, მოცულობით და კონკრეტულობით განსხვავება დიდია. დღეს რაღაცას ითხოვს ჩვენგან დასავლეთი სხვადასხვა მიმართულებით ბევრ საკითხებში, მაგრამ ყველაფერს არ გვასწავლის, ყველაფერზე რაღაც ბრძანებას არ იძლევა. საბჭო კავშირში პრაქტიკულად 80%, ან 85% ეს ყველაფერი ცენტრალიზებულად ხდებოდა და მოსკოვიდან იყო ყველა რესპუბლიკაში. ეს იწვევდა ამ რესპუბლიკებში სურვილს მეტი თავისუფლებისკენ. განსაკუთრებით ამ პროცესებმა იყო ესეთი პრეზიდენტი, საბჭოთა კავშირის პრეზიდენტი, ნუ ჯერ პირველი მდივანი გახდა, მაშინ სხვა, ჯერ ისეთ სხვა სისტემა იყო მაშინ. სხვა შორის მე პარალელს ეხლაც ვავლებ. იმიტომ რომ მაშინ იყო კომუნისტური პარტია და კომუნისტური პარტიის პირველი პირი გახდა პრაქტიკულად ქვეყნის პირველი პირი. და გარბაჩოვიც პირველად იყო კომუნისტური პარტიის გენერალური მდივანი პირველი პირი. ეს სისტემა, ჩემი აზრით, ну, შეიძლება მთლად ესეთი არა, მაგრამ ძალიან მსგავსი სისტემა გვაქვს ჩვენ დღეს საქართველოში. დღეს არის ქართული ოცნება, ეს პარტია ამბობს, რომ მე ვარ მართველი პარტია და მისი საპატიო თავმჯდომარე არის პრაქტიკულად ყველაზე გავლენიანი კაცი. ანუ პარალელი გავავლეთ. რა სისტემაც პირდაპირ ვთქვათ, დასავლეთში არ არსებობს. Ну, მისაღებიც არ არის. იქ ყოველთვის პარტიის ლიდერი არის მთავრობის ლიდერიც, ანუ ხელისუფლების ლიდერიც. საბჭოთა კავშირიც მივიდა აქამდე, აი გარბაჩოვის პერიოდში, იმიტომ რომ ამერიკელებთან სურდა ურთიერთობა, დაიწყო უფრო ფართო მოლაპარაკებები და ამერიკელებისთვის გაუგებარი იყო, ისინი პირდაპირ ამბობდა, რომ არ გვესმის პარტიის გენერალური მდივანს, კონსტიტუციაში არ წერია, რომ ეს პირველი პირია, როგორ უნდა, თუმცა კონსტიტუციაში ეწერა, რომ პარტია არის ხელმძღვანელი ორგანო. და ამიტომ გარბაჩოვი გახდა პირველი და ერთადერთი და უკანასკნელი პრეზიდენტი საბჭო კავშირისა. და მან დაიწყო ეგრეთ წოდებული პერესტროიკა, ანუ გარდაქმნა. ამ გარდაქმნაში მნიშვნელოვანი მომენტი ჰქონდა ეგრეთ წოდებულ გლასნესს, ესე იგი საჯაროობას. აი ამ საჯაროობამ, შემდეგ კოოპერაციამ, ანუ ეკონომიკურმა პროცესებმა მეტი თავისუფლება მოიტანეს, საბჭოთა რესპუბლიკებს გაუჩნდათ უფრო მეტი საშუალებები, რომ დამოუკიდებლობისთვის სწრაფვა გამოევლინა და საქართველოსაც გამოავლინა და მოიპოვა კიდევაც. მაგრამ თქვენ რა კითხვაც დამისვით მე და ჩაწერამდე რაც ვისაუბრეთ ჩვენ.
საქართველოს მხოლოდ პოლიტიკურ ჭრილში ესმოდა ეს დამოუკიდებლობა. ძალიან ნაკლებ, ეს არნიშნავს, რომ საქართველოში არავინ არ იყო, ვინც მაგალითად ეკონომიკური კუთხით ფიქრობდა დამოუკიდებლობა. რა თქმა უნდა, იყო. მაგრამ ელიტა, პოლიტიკური ელიტა და საერთოდ საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ფიქრობდა მხოლოდ პოლიტიკურ ჭრილზე დამოუკიდებლობაზე. ეკონომიკაზე, როგორც წესი, არავინ არ ფიქრობდა. საქართველო მაშინ ეკონომიურად შეძლებული სახელმწიფო იყო. ის საბჭოთა ეკონომიკაში აქტიურად იყო ჩართული. რუსთავი, ქუთაის ინდუსტრიული ქალაქები მუშაობდნენ. Ну, საბჭოთა ეკონომიკა როგორი იყო? ყველა რესპუბლიკაში არსებობდა წარმოება, რომელიც საბოლოო ჯამში ერთმანეთთან კავშირში იყო. შეიძლება ქართული ყოფილიყო ყაზახურთან, ყაზახური რუსულთან, ან პირდაპირ ქართული უკრაინულთან, ან რუსულთან და ერთიანი სისტემა იყო და ეკონომიკა მუშაობდა. მაგრამ ძირითადად დამკვეთი რა თქმა უნდა და ძირითადი ლოკომოტივი რუსეთის ეკონომიკა იყო და მოთხოვნად ძირითადად რუსეთის ეკონომიკაში იყო. ყველაფერზე რაც საქართველოს კეთდებოდა. Да, შესაბამისად, ჩვენ უნდა გვეფიქრა იმაზე, რომ ეკონომიკური კუთხით რაც შეიძლება რბილად უნდა გამოვსულიყავით აქედან. ამაზე ჩვენ არ ფიქრობდით. Да, საბოლოო ჯამში მარტო პოლიტიკურ ჭრილზე ვფიქრობდით და საქართველოს ჩემს აზრით ლოკომოტივის როლი ითამაშა საბჭოთა კავშირის დანგრევაში. მთავარი როლი საქართველომ ითამაშა. ყველა რესპუბლიკამ თავის წვლილი შეიტანა, მაგრამ ყველას დიდი წვლილი შეიტანა საქართველო. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? 9 აპრილი მაგალითად, ხო? ესეთი მოვლენა საბჭოთა კავშირში გამორჩეული იყო ყველაფრით, მასშტაბით, შედეგით. 9 აპრილმა შეარყია საბჭოთა რეჟიმი. სერიოზულად, არა მარტო ქართული საქართველოში, საბჭოთა რეჟიმი მთლიანად შეარყია საბჭოთა კავშირში. ჯერ ესეთი ხალხის მასობრიობით მასშტაბი ძალიან დიდი იყო ამაში მონაწილე საზოგადოებისა და ახალგაზრდობისა ეს ერთი. მეორე იმით რა მოხდა, ხო, ფაქტობრივად ჯარი დაუპირისპირდა საბჭოთა და უდანაშაულობდა მშვიდობიან მოქალაქეებს. ტრაგედია მოხდა ძალიან დიდი. დაიღუპა ადამიანები, რომლებიც ამ ქვეყნისთვის დაიღუპნენ ეს ხალხი. მაგრამ ამ ყველაფერმა შეარყია ძალიან სერიოზულად საბჭოთა რეჟიმი. მე ვთვლი, რომ მსგავსი პროცესები, ასეთი მასშტაბის პროცესი არსად არ მოხდა საბჭოთა კავშირში. მსგავსი პროცესები იყო სხვა რესპუბლიკებშიც, მაგრამ არა ამ მასშტაბის. ამიტომ ვთქვი, რომ საქართველოს წვლილი, ჩემი აზრით, უფრო დიდია ვიდრე სხვების. თუმცა მარტო ამან არ დაანგრია საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირმა დაიწყო ეკონომიკის ცვლა, რომელიც ასევე ერთ-ერთი დამანგრეველი აღმოჩნდა და არასწორი, იმიტომ რომ გასხვები ჩინეთისგან, ჩინეთის კომუნისტური ქვეყანა იყო და მან გაითვალისწინა ყველა ის შეცდომა, რაც საბჭოთა კავშირმა დაუშვა და ეკონომიკის ცვლა სხვანაირად დაიწყო, სხვა გზით. კერძო მეწარმეობის შემოტანა სხვანაირად დაიწყო მან და საბჭოთა კავშირმა სხვანაირად დაიწყო. ჯამში ბევრმა ფაქტორმა, ეკონომიკურმა, პოლიტიკურმა ფაქტორებმა გამოიწვია საბჭოთა კავშირის დანგრევა. აქ 1 და 2 და 3 სოციალური ბევრი ფაქტორები იყო. მათ შორის კულტურული და რელიგიური ფაქტორებიც იყო. მართალია ბოლო პერიოდში საბჭოთა რეჟიმი ეკლესიას აღარ ებრძოდა, მაგრამ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ებრძოდა და ესეც იწვევდა ხალხში ძალიან დიდ უკუგებას, უარყოფითს, ესე იგი დაპირისპირებას. ჯამში ყველა ამ ფაქტორმა გამოიწვია საბჭოთა კავშირის დაშლა და საქართველო მოეპოვა დამოუკიდებლობა. ანუ ქართველმა ხალხმა იბრძოლა ამ დამოუკიდებლობისთვის და გაიმარჯვა. მაგრამ ჩვენ რატომ ჩავარდით მერე, ხო, ამას მეკითხებით ისე ცუდ დღეში? იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობდით დამოუკიდებლობაზე მხოლოდ პოლიტიკურ ასპექტში და ცუდ დღეში პირველ რიგში ეკონომიკური ასპექტის გამო ჩავარდით და ეკონომიკა ძალიან დიდი როლი და მნიშვნელობა აქვს ნებისმიერ ქვეყანაში. ეკონომიკამ დაანგრია უამრავი იმპერიები. უამრავი იმპერიები დაშალა ეკონომიკა, მე ვგულისხმობ წარსულის იმპერიებს. ბაბილონის იმპერია, რომელიც შემდეგ კიროსმა აიღო, ანუ ესე იგი სპარსეთის იმპერია აიღო, მაგრამ უამრავი რომის იმპერია თუნდაც ეკონომიკური მიზეზებით დაიშალა პირველ რიგში. რა თქმა უნდა, პოლიტიკურიც ეს კომპლექსია, მაგრამ მთავარი წვლილი აქ ეკონომიკამ ითამაშა და არა პოლიტიკურმა პროცესებმა. ასე იყო ჩვენ შემთხვევაშიც. ახლა საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა, მაგრამ საქართველო არ ფიქრობდა და თითქმის არავინ ვიღაცა რა თქმა უნდა ფიქრობდა, მაგრამ პოლიტიკური ელიტა არ ფიქრობდა ეკონომიკაზე. ეს იყო სერიოზული პრობლემა. მეორე, საზოგადოებას
არ ქონდა ცოდნა იმისა, რა არის თანამედროვე ეკონომიკა. Ну, ხშირად ხმარობენ ტერმინს საბაზრო ეკონომიკა, მე არ მომწონს ახლა ეს ტერმინი, მაგრამ კი ბატონო. ცდილობდა საქართველოს საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლა, საბჭოთა კავშირი ცდილობდა ამას, მაგრამ საბაზრო ეკონომიკა საბოლოო ჯამში როგორ უნდა გადავიდეთ ამაზე, აი ეს გადასვლის მეთოდი არავინ არ იცოდა და არავის არ ესმოდა როგორ უნდა მოხდეს ეს. ეს მოხდა ქაოტურად და პროცესი გახდა უმართავი. საბჭოთა კავშირი სხვა ტიპის ეკონომიკა იყო. მე ამას წინა თქვენს ეთერში ვიყავი და ზუსტად ამ კითხვებს მისვავდი. ნიკი უპასუხე, მაგრამ შემიძლია რომ გავიმეორო ახლა ეს უფრო ფართოდ ალბათ, უფრო გასაგებად. საბაზრო ეკონომიკა ძირითადად რამდენიმე რამ ეს ეფუძნება. უბრალო რამეებია ეს პირველი რომ მწარმოებელი მეწარმე და მომხმარებელიც საერთოდ ეკონომიკური ურთიერთობის მონაწილენი უნდა იყვნენ სრულიად თავისუფალი. მაგრამ დღეს სულ სხვა ტერმინია მაქსიმალურად თავისუფალი. აი დააკვირდით სხვაობას, ადრე იყო სრულიად თავისუფალი, ახლა მაქსიმალურად თავისუფალი, ეს პირველი პრინციპია და მეორე პრინციპი. სულ ორი პრინციპია სახელმწიფო უნდა ამაში ერეოდეს მინიმალურად, ადრე ესეთ ტერმინი იყო, ახლა სხვა ტერმინია. მინიმალური აუცილებელი დონით უნდა ერეოდეს. აი ამ სიტყვებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. იმიტომ რომ რას ნიშნავს აუცილებელი დონე? აი ეს აუცილებელი სულ სხვადასხვანაირად ესმის ამერიკელს, იაპონელს, ფრანგს და ქართველს. და ასევე მაქსიმალურად თავისუფალი განსხვავდება სრულიად თავისუფლისგან. მაქსიმალურად ნიშნავს, რომ სრული თავისუფლება არ იქნება. თავისუფალი ხარ, მაგრამ მაქსიმალურად რამდენადაც ეს შესაძლებელია. ყველაფრის უფლებას არ გაძლევენ შენ. ასე რომ დღეს საერთოდ კიდე ახალი ტერმინები გაჩნდა: სოციალურად ორიენტირებული საბაზრო ეკონომიკა. ანუ ეკონომიკა, რომელიც ძალიან იმ თანხებს, რომელიც ამოიღება ძირითადად ბეგარების სახით, მოახმარს სოციალურ კეთილდღეობას, მათ შორის იმ ადამიანებისა, რომლებიც ამა თუ იმ მიზესთან არ მუშაობენ, არ ვერ მუშაობენ და დღეს კიდე ახალი ტენდენციებია საერთოდ არ უნდათ მუშაობენ. ასე რომ ყველაფერი იცვლება. ხა ჩვენ მაშინ არ ვიცოდით რა არის საბაზრო ეკონომიკა და დღესაც არ გვაქვს ჩვენ საბაზრო ეკონომიკა. სინამდვილეში ჩემი გაგებით, რაც არის დღეს, ეს არის რაღაცა აი უფრო გავს, ну, ვიტყვიმე დღეს რა გვაქვს. აქ უნდა დავინახოთ აი თლიანად ეს პროცესები. ეხა რა განსხვავება იყო თქვა საბჭოთა ეკონომიკას შორის და დაუშვათ რა განსხვავება იყო თუნდაც ამერიკის ეკონომიკას შორის. და დღეს რა ხდება? აი ეს შედარება რაღაცას მოგცემს ჩვენ ხა. არის ესეთი აზრი, რომ ამერიკის ეკონომიკაში საერთოდ სახელმწიფოს ჩარევა არ არის და იქ არავინ არაფერს ეს ესე არ არის. ეკონომიკა ძირითადად ორი ნაწილისგან შედგება, ეს არის მაკროეკონომიკა და ეს არის მიკროეკონომიკა. საქართველოში მაგალითად ჩვენ ყოველთვის ვლაპარაკობთ რატომღაც მიკროეკონომიკასაც კი არ ვლაპარაკობთ. მიკროეკონომიკის ერთ ორ ელემენტზე, მაგალითად ბეგარებზე, აქციზებზე, ეს მიკროეკონომიკის ნაწილებია. თუმცა თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ჩვენი ამოცანა არის ფიქსირებული გადასახადების გზით, აი ჩვენი პარტია რასაც ამბობს, ფიქსირებული გადასახადების გზით, ეკონომიკაში ყველაზე დიდი სექტორი გავხადოთ სრული მეწარმეობა, ეს უკვე მაკროეკონომიკის საკითხად გადაიქცევა. მაგრამ რა არის მთავარი მაკროეკონომიკაში? მაკროეკონომიკა ეს არის ის, თუ როგორ ვითარდება ეკონომიკა, რა სექტორები არის მასში წამყვანი და პრიორიტეტული და სახელმწიფო უწყობს ამას ხელს. აი ეს არის მაკროეკონომიკა. აი მაგალითად თქვენს გადაცემაში მიხმარა მე იქ ტერმინი მეცნიერებათევადი ტექნოლოგიები და ეს რას ნიშნავს? ეს არის ცნობილი ტერმინი. Knowledge intensive ინგლისური სიტყვაა. ცოდნას შეიცავს, ანუ ну, საბჭოთა პერიოდში გადაითარგმნა ეს დაახლოებით 30 წლის წინ, 40 წლის წინ გაჩნდა ეს ტერმინი. საბჭოთა პერიოდში რუსეთში გადაითარგმნა როგორც наука ёмки. და ქართულად გადაითარგმნა როგორც მეცნიერება ტევადი. მეცნიერება ტევადი დარგი, მეცნიერება ტევადი ტექნოლოგია. დღეს მსოფლიო ეკონომიკა მე გულისხმობ წამყვან, ყველაზე წამყვან ქვეყნებს. ეს არის მეცნიერება ტევადი ტექნოლოგიების ქვეყნები. აი რა არის მეცნიერება ტევადი ტექნოლოგია? მაგალითად, აი ავიღოთ ტელეფონი, თქვენი ტელეფონი ან ჩემი ტელეფონი, ხო? ეს არის ტელეფონი Samsung. აი ესე იშლება
და მასში არის 5 ნანომეტრი სისქის პროცესორი. რას ნიშნავს 5 ნანომეტრი? ეს არის დაახლოებით 16000, აი თმის ღერი 16000 ჯერ უფრო სქელია თმის ღერი, ვიდრე მიკროპროცესორი, რომელიც აი ამ ტელეფონშია და რომელიც მართავს ამ ტელეფონს. ეხლა არის მიკროპროცესორები, რომლებიც 20000 ჯერ უფრო თხელია, ვიდრე თმის წვერი და 27000 ჯერ უფრო თხელიც კი გაკეთდა. ეს არის ნანოტექნოლოგია და ეს არის მეცნიერება ტევადი ტექნოლოგია. მეორე ხრივ, ეს რა კავშირშია ჩვენს სალაპარაკო საქმეთა თემასთან? ვიტყვი, პირდაპირ კავშირშია. მეორე ხრივ, უახლესი ტექნოლოგია იქნება ტელეფონი, რომელშიც არ არის ესეთი წვრილი პროცესორი, მაგრამ თქვა 12 ნანომეტრიანი პროცესორი დგას. ეს არის უახლესი ტექნოლოგია. იმ კავშირშია, რომ ამერიკის ეკონომიკის ყველაზე დიდი სექტორი არის სწორედ მეცნიერებათა ტექნოლოგიები. ამიტომ არის ის ეკონომიკურად მოწინავე ქვეყანა. ესე იგი, კომპიუტერული ტექნოლოგიები, სამხედრო ტექნოლოგიები, ნანოტექნოლოგიები, ეს არის ყველაზე დიდი სექტორი და სოფლის მეურნეობა 1%-ზე ნაკლები იქ. ამიტომ არის ამერიკა ან იაპონია მოწინავე ქვეყანა. საბჭოთა პერიოდში ჯერ კიდევ ნანოტექნოლოგიები არ არსებობდა. ეს იყო დიდი მძიმე ინდუსტრიის ქვეყნები, მაღალგანვითარებული ინდუსტრიული ქვეყნები. საქართველო იყო ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი საბჭოთა კავშირის. ჩვენთან იყო ინდუსტრიული წარმოებები, მაგრამ ეს წარმოებები ელემენტი იყო დიდი, მთლიანად საბჭოთა ინდუსტრიისა და როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, ჩვენ უცებ აღმოჩნდით არა ინდუსტრიულ სტადიაში, არამედ ინდუსტრიამდელ სტადიაში. იმიტომ რომ ჩვენი პროდუქცია იყო ნაწილი, ინდუსტრია იყო ნაწილი დიდი ინდუსტრიისა. გამოვეთიშეთ მას, დავჩით ინდუსტრიამდელ ეპოქაში, უცებ ერთ დღეში აღმოჩნდით. და აი ეს მომხმარებელი ჩვენ ვერ მოვახერხეთ, რომ გვეპოვნა ამ წარმოებების მომხრე. დღეს პოსტინდუსტრიული ეპოქაა, ეს პოსტინდუსტრიულია, ეს არ არის ინდუსტრია. დღეს ჩვენ ეს ვერ ავაშენებთ. მე სულ ვცდილობ ავხსნა, რომ მარტო წარსულზე კი არ მინდა გელაპარაკო, დღევანდელობაზეც მინდა, რომ ეს პარალელები დავინახოთ ჩვენ. ჩვენ მქონდა მაგალითად გემშენებელი ქარხანა ბათუმში. და ამ ქარხანას 10 წლით წინასწარ ჰქონდა კონტრაქტები საბჭოთა კავშირიდან. მაგრამ როდესაც ეს დაიშალა საბჭოთა კავშირი და ჩვენ ვერ მოვახერხეთ დაშლილ საბჭოთა რესპუბლიკებთან ეკონომიკური ურთიერთობების აწყობა და ჰქონდა ესეთი აზრები, რომ აი ეს გემშენებელი ქარხნის პროდუქტს რუსეთი ან უკრაინა კი არ იყიდის, თქვა თურქეთი იყიდის ან სხვა, ეს არ გამართლდა, არა მარტო არ გამართლდა, ეს ქარხანა დაშალეს და დანადგარები, რომლებიც მილიონები ღირდა, გაყიდეს 100000-ებად როგორც ფაქტიურად ჯართი. და ეს გამოადგა თურქეთის ეკონომიკას. და საქართველოს ეს ელემენტი დაკარგა და ასეთი ძალიან ბევრი წარმოება იყო, რომლებიც ვერ ვმართეთ ჩვენ, ვერ მოვძებნეთ ამ წარმოებების მიერ წარმოებული პროდუქციის მომხმარებელი დასავლეთში, ნუ თავისუფალ ქვეყნებში, მათ შორის თურქეთშიც თუნდაც, და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი გაიყიდა კაპიკებად და ჩვენ დიდი პოტენციალი დავკარგეთ. მაგრამ გავიდა 30 წელი, შევძელით თუ არა ეს დღეს? ვერა, აი ამიტომ იყო, ამიტომ აქვს ამას ნიშნულობა. რატომ არის ამერიკა მოწინავე ქვეყანა? იმიტომ რომ მისი ეკონომიკის, მაკროეკონომიკის და მთლიანად ეკონომიკის 30% ეს არის მეცნიერება ტევადი ტექნოლოგიები. და ისინი ამას ანვითარებენ და სახელმწიფოს მონაწილეობა ამაში 40% აღწევს. აი ამაშია საქმე. მაშინ როცა მიკროეკონომიკაში სახელმწიფოს მონაწილეობა 10% არ ცდება. აი ამაშია დიდი სხვა. ჩვენ შემთხვევაში აი მაგალითად 90-იან წლებს რო დაუბრუნდეთ, რა გაკეთდა არასწორად ეკონომიკაში, რადგანაც ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, რომელმაც პირობითად ის შედეგები მოიტანა, რაც შედეგებიც მოიტანა? ჩვენ არ დაგვიგეგმავს მაკროეკონომიკა, საერთოდ სექტორალური ანალიზი, რაზეც მე ვილაპარაკე, არ უწარმოებია სახელმწიფოს და არც უცდია ამ მიმართულებით რაიმე დახმარება, არც მაშინ და არც ახლა. თქვენ ფიქრობთ, რომ ის რაც ქვეყანაში მოხდა ამის ბრალია, თუ იმისი, რომ 90-იან წლებში კორუფციაც იყო, რა ვიცი, სამოქალაქოც იყო ფაქტობრივად, ერთმანეთს ვესროდით და წესრიგი არ იყო, რა გაკეთებულა იმ პერიოდში კარგად პირობითად, ეგ დაეგეგმა? ალბათ არაფერი. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი კომპლექსური შედეგია ეს. კომპლექსია, რაც თქვენ თქვით, ყველაფერი მოქმედებს. ეს ერთიანი კომპლექსია. მე ვამბობ, პარალელს ვაველი დღევანდელ დღესთან. მე გეუბნებით, რომ ჩვენი ეკონომიკა, რომ დაინგრა ამან
ამან გამოიწვია სწორედ ამ ეკონომიკის ნგრევამ, აი პოლიტიკური დამოუკიდებლობა კი მოვიპოვეთ. მაგრამ ჩვენ ვაგრძელებდით მხოლოდ პოლიტიკური მიმართულებით მოძრაობას და ეკონომიკაზე არ ვიცოდით როგორ გვემოძრავა, არ იცოდა ქვეყანა და ეკონომიკური სისტემა იშლებოდა, მაგრამ მართლიანად სისტემა კი არ იშლებოდა მხოლოდ. ყველა ის ელემენტი ეკონომიკური სისტემის, ეს მაშინ ძირითადად ეს წარმოებები იყო მთავარი ელემენტები, ყველა ეს ელემენტი იშლებოდა და ჯართად იყიდებოდა და ეს იყო დიდი შეცდომა და სახელმწიფოც ამაში არამარტო არ ერეოდა, არც აინტერესებდა ეს საკითხები. ეს გადაიქცა გარკვეული ფულის გამდიდრების წყაროდ ერთეული ადამიანებისა, ვინც შეძლეს მონაწილეობა მიიღოთ ამის დაშლა-გაყიდვაში, დარჩენი მოსახლეობა. იქნება მან გადაგვარჩინა ბატონ დავით შიმშილიც სიკვდილს. რომ მინიმუმის მოახერხეთ, რომ ჯართად დავშალეთ რაღაც და ჩავაბარეთ, სხვა არაფერი არ მუშაობდა. არა, ყველაფერი მუშაობდა, ზუსტად ამას ვხდები, ყველაფერი მუშაობდა და როცა დავიშალეთ, უნდა მოგვეძებნა გზები, რომ ყველაფერს ემუშავა. და მაშინ შეიძლება ისეთი მდიდარი ვერ ვიქნებოდ, მაგრამ ნაკლები, მაგრამ სიმდიდრე იქნებოდა და ჩვენ რამ გადაგვარჩინა, ჯართად რო გაიყიდა, ძალიან ბევრი ადამიანი შიმშილით მოკვდა კიდევაც, კაცო, რა თქვა, ეხა გადარჩენით მეორე მსოფლიო ომის დროს ქვეყნები საერთოდ ნულამდე დავიდა, ყველაფერი მომარა გადარჩენ. გასაგებია, რომ ჩვენს გადავრჩით, მაგრამ არა იმის ხარჯზე. გადავრჩით, რომ ეხა ჯართად გავყიდეთ რაღაც. საუბარი იმაზე, რომ არაფერი არ უნდა გაგვეყიდა ჯართად, მაგრამ არ ქონდა ეს ცოდნა და ფიქრიც არიყო აი ამას მომდი. აი დღევანდელი გამოცდილებით თქვენ რო ყოფილიყავით თავარი კაცი იმ პერიოდის ეკონომიკაში და ეს ქარხნები შეგრჩათ, რომელიც დაკავშირებული იყო ზოგი ალმაატასთან, ზოგი მოსკოვთან, ზოგი კიევთან, ზოგი ვლადივასტოკთან ან რაღაცასთან. თქვენ როგორ მოიქცეოდით პირობითად და ნუ რა შეცდომები იქნა დაშვებული, რომ ეს ვერ მოხერხდა ვერაფრის გაკეთება? შესაძლებელი იყო რამე? როგორ არ იყოს შესაძლებელი? მოგიყვანეთ მაგალითი გემშენებელი ქარხნის. ამ ქარხანას შეეძლო გაგრძელებინა მუშაობა რუსეთანაც და უკრაინასთანაც. მაგრამ ეს პოლიტიკური სიტუაცია რამდენად იძლეოდა ამის საშუალებას? უნდა დაგვერეგულირებინა, მაგას ვამბობ, რომ შესაძლებელი იყო დარეგულირება ამისი, მაგრამ ეს არ მოხდა. არ მოხდა არა იმიტომ, რომ ქარხანას არ შეეძლო მუშაობა, იმიტომ, რომ ეს ქარხანა აღმოჩნდა უკვე იმ დროინდელი ხელისუფლების ხელში, ხელისუფლებაში აღმოჩნდა ბევრი ხალხი, რომელსაც იმ მომენტში წამიერად, ყისიერად რაღაც თანხები ჭირდებოდა და თურქეთში აღმოჩნდა მყიდველი, რომელიც ადჯერ ნაკლებ ფასი ხდიდა. დაშალეს ქარხანა, მიყიდეს, ის თანხა გამოიყენეს, შეიძლება პოლიტიკური მიზნებისთვისაც გამოიყენეს, მაგრამ ზიანი ამისი ადჯერ მეტი იყო. მე ამას გეუბნებით, რომ ამაზე ფიქრი საერთოდ არ იყო. ესეთი თეორია იყო, რომ აი თავისუფლებაა საბაზრო ეკონომიკაა და ეხლა თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა თვითონ უშველის ჩვენ ქვეყანას. ვერ უშველა, ვერც დღეს ვერ შველის. საერთოდ ეს არის დიდი შეცდომა, რომ საბაზრო ეკონომიკაში სახელმწიფო არ ერევა ან არ უნდა ჩაერევოს, მე უკვე ვთქვი, ეს ტყუილია. საბაზრო ეკონომიკაში ყველა ქვეყანაში ერევა სახელმწიფო, ოღონდ 100%-იანი ჩარევა არ არის. საბჭოთა ეკონომიკაში სახელმწიფო 100%-იანად ერეოდა. ჩინეთში დღეს ნახევრად საბაზრო ეკონომიკაა, 50%, 60%-ს არ ადგენს, შეიძლება 60%-ია სახელმწიფოს ჩარევა. მთლიან ეკონომიკაზე გეუბნებით. ამერიკაში სახელმწიფოს ჩარევა იყოფა, თუ ჩვენ ვლაპარაკობთ მაკროეკონომიკაზე, იქ 40-50%, ნუ 40% ნამდვილადაა. თუ ვლაპარაკობთ მიკროზე, დაახლოებით 10%-ია. ანუ ჩარევა ყველგან არის. ისეთი ეკონომიკა, სადაც სახელმწიფო არ ერევა, საერთოდ არ არსებობს. მაგრამ მაშინ იყო ესეთი მიდგომა, რომ არავის ჩარევა არ ჭირდება, თავისით და გადავალთ საბაზრო ეკონომიკაზე ავშენდებით. დღესაც ხედავთ, რომ ეს ესე არ ხდება. დღესაც ჩვენ ხედავთ, რომ ეს ესე არ ხდება. ხა დღეს ჩვენთან რა განსხვავება აქვს? ძალიან რა მნიშვნელობა აქვს თქვენ კი? დიდი 9% არის, თუ არ ვცდები შარშანი ყო, ხა არ ვიცი რამდენია, 9% იყო მშენებლობის სექტორი. გესმით, ქვეყანაში, სადაც არაა მეცნიერება და ტექნოლოგიების სექტორი, 1%-ც არა, 9%-ია მშენებლობის სექტორი. ხო უნდა დავფიქრდეთ, რითია და 9%-ია სოფლის მეურნეობის სექტორი. ხო უნდა დავფიქრდეთ, რითია ეს გამოწვეული? იმით, რომ ქვეყანაში კი არ ხდება რაღაცა. იმით, რომ ჩვენი მოქალაქეები, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ და ეს არის დაახლოებით 700,000 კაცი, რამდენიც მე ვიცი, თუ არ მეშლება ეხა ეს ციფრები, დასავლეთში და მილიონამდე, მილიონზე მეტია რუსეთში. თუმცა ქალბატონი პრეზიდენტი ამბობს, რომ იქ 900,000-ია და ისიც რომ ქართველები აღარ არიან, მაგრამ ეს არა შეცდომა, ქართველები არიან და მილიონზე მეტი არიან და 700,000-ია დასავლეთში. ეს ხალხი მუშაობს, აგზავნის ფულს და ბევრი მათგანი ფიქრობს, რა შეჩადოს ფული და დებს მშენებლობაში, იმიტომ სხვა არაფერი არ არის. თორე თავი იმიტომ კი არ ყვავის ეს მშენებლობის სექტორი, რომ სხვა სექტორებიდან ხალხი მდიდრდება. არა, ამას გეუბნებით ზუსტად. და იმის ფიქრი, რომ საქართველოს ეკონომიკა ეხლა, საქართველოს კუნძული არ არის, არის კუნძულები, სადაც მხოლოდ ტურიზმზე აგებული ეკონომიკა. იმის ფიქრი, რომ საქართველოს ეკონომიკა აიგება ეხლა ტურიზმზე, არასერიოზულია.
საქართველო უნდა იმ გზაზე იდგეს, რა გზაზე დგას ამერიკა, იაპონია, გერმანია, ჩინეთი, საფრანგეთი, ეს არის მეცნიერება ტევა ტექნოლოგიების სფერო. და მე პარალელს ვავლებ და გეუბნებით, რომ დღევანდელი ხელისუფლებაც აბსოლუტურად არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ეს სფერო გაიზარდოს და არაფერს არ აკეთებდა ამისთვის. ეს უბრალოდ არც იცოდა დამოუკიდებლობის მერე, როცა მოიპოვა ხელისუფლება. ამაში სწრაფად ხვათაშორის გაერკვა შევარდნაძე, ძალიან სწრაფად. და ინფორმატიზაციის სახელმწიფო დეპარტამენტი, კომიტეტი შეიქმნა სწორედ მაგითო. ეს იყო პირველი, ჯერ შეიქმნა საქართველოში ეს დეპარტამენტი და შემდეგ ევროკომისარი იქნა არჩეული, ევროპამ აირჩია ევრომინისტრი, ანუ ევროკომისარი ამ სფეროში, საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროში, ჩვენს მერე ერთი წლის მერე აირჩია ევროკომისარი. თქვენ როდესაც ამ თანამდებობაზე მოდიხართ, თქვენთვის იქნება ეს თანამდებობა, მანამდე არ არსებობდა, როგორც ხვდები, ხო? არა, ჩემთვის არ იქნება. Ну, თქვენთან ერთად, თქვენ მოსვლასთან ერთად იქნება. კი, მაგრამ სიტუაცია ასეთი არ იყო. მე მაშინ ხელმძღვანელობდი ტექნიკურ უნივერსიტეტში ასევე განათლების პროცესის ავტომატიზაცია, საერთოდ მე ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი ტექნიკურ უნივერსიტეტთანაა დაკავშირებული. მე ბევრ საგანში, ძირითადად მათემატიკურ და პროგრამირებაში ვკითხულობდი იქ ლექციებს და მრავალი წელი მუშაობდი, მერეც ხელმძღვანელობდი ავტომატიზაციას, მაგრამ გამოცდილება მქონდა უკვე უცხოური კომპანიების მართვისაც და ამ დროს უბრალოდ საქართველოს გადაწყვიტა, რომ შეექმნა ინფორმატიზაციის მართველი სტრუქტურა. და მეც დამიკავშირდნენ როგორც ამ საქმის ერთ-ერთ სპეციალისტს და კიდე რამდენიმე კაცსაც დაუკავშირდნენ, მარტო მე არა. ხო, მაგრამ ეს ხო ასე არ ხდება, რომ პირობითად მინისტრი მჭირდება ამ საქმის, მოდი ამ კაცს დაურეკოთ და ხო არ უნდა მინისტრობა, ანუ არა, ეს ხო ბევრად მეტი მონდომება დაჭირდებოდა შევარდნაძეს და ეგ რომ წარმოადგენთ, იმიტომ რომ თქვენ სადღაც 90-იან წლების ბოლოს ფაქტობრივად აი ციდან ვარდებით თითქოს ქართულ პოლიტიკას. მე მოგცემთ პასუხს. არა, ჰაერიდან არა, რა შეასაქმეცით? საქართველოში იყო ძალიან ძლიერი სკოლა, საერთოდ ამ სფეროში და პროგრამირების სფეროში. მე ახლა ჩემზე საუბარი არ სურს და გითხარით დასაწყისში, მე არ მინდა არც ჩემი თავის წარმოჩენა, არც ჩემზე საუბარი. მე უბრალოდ გეუბნებით, რომ პროგრამირების სკოლა იყო ძალიან ძლიერი საქართველოში. გოჩა ჩოგოვაძე იყო ასეთი კაცი, აკადემიკოსი, მე რე იყო კათრის გამგე პირველი, აი მართვის ავტომატიზებული სისტემების კათრის გამგე იყო. როდიდან იწყება ამ ტექნოლოგიების ისტორია საქართველოში? მან და არა, საქართველოში ხა 60-იან წლებშიც იყო, მაგრამ ჩოგოვაძე იყო პირველი, მის დაარსა ესეთი კათედრა. შემდეგ რექტორი იყო, მე რე ელჩი იყო საქართველოს და იყო აკადემიაში, სწორედ ამ დარგს ხელმძღვანელობდა. ამიტომ საქართველოში იყო ბევრი ინსტიტუტები ამ სფეროში და იყო ძლიერი სკოლა. Ну, раз начнём с лери школы, ицит. Первый да ერთადერთი. Ну. Первый да ერთადერთი პირველობა პროგრამირებაში 80-85 წელს გამართა. სოციალისტურ ქვეყნებს შორის, სოციალისტურ ქვეყნებს. პროგრამირებაში ეძებრებოდნენ ერთმანეთს. სოციალისტურ ქვეყნებს შორის ეს იყო პირველი და ერთადერთი, მე დაიშალა ეს. Ну, სოციალისტური აღარ იყო და ეს იყო 80, მე მგონი 4-5 წელი ხა, აღარ მახსოვს და საქართველოს წარმომადგენელმა იყო ოქროს მედალი. ანუ ძლიერი სკოლა იყო. Ну, მე ვიყავი ის კაცი, ვინც აიღო ეს ოქროს მედალი. პროგრამირებაში? დიახ, მე რე ჩვენი სტუდენტები პირველ რიგში. ბოდიში საინტერესო თემა შევეხეთ ჩემთან ესე მოულოდნელად. აი დაახლოებით რა ტიპის კონკურსი იყო, რომ წარმოადგენდით, რა შეჯიბრებოდით სხვა საბჭოთა რესპუბლიკის წარმომადგენლებს? ამოცანებს გვაძლევდნენ და წერდით პროგრამებს, რომელიც მე რე კომპიუტერზე სრულდებოდა. და აი ეს იყო და პირველი მსოფლიო ჩემპიონიც ჩვენი კათედრის სტუდენტი იყო. ერთ წელიწადში მე უკვე აღარ ვიყავი სტუდენტი, მე დავამთავრე ინსტიტუტი და ლექციებს კითხულობდი იმავე წლიდან, როგორც კი ინსტიტუტი დავამთავრე და სწორედ ჩვენი სტუდენტი იყო ის კაცი, რომელიც გახდა პირველი მსოფლიო ჩემპიონი. მერეც ჩვენ სულ ყავდა ჩემპიონები. თქვენ უნდა იცნობდეთ ალესანდრო თარხადმოურავი, ესეთი ახალგაზრდა კაცი. მე მგონი იცნობთ. შეიძლება იგივეს ან სხვას, მაგრამ ერთ სამს ვიცით იმ იგივეს, ვიცით თქვენ და ეს ჩემი ღვიძლი ბიზაშვილი შვილია, რო იცოდეთ და ის იყო ვერცხლის მედალოსანი მსოფლიო პირველობაზე სეულში პროგრამირებაში, ვერცხლის მედალი იყო, რო იცოდეთ მან. აი იმ სანდრომ თქვენ რომელსაც იცნობთ, მაგ სანდრომ.
ის 80-იან წლებში ვერ აიღებდა საქართველოს. 80-იანში არა, მე ამეთ გეუბნებით, რომ სკოლა ჩვენი შენარჩუნდა მერეც. პრაქტიკულად სააკაშვილის პერიოდის ბოლო წლებში დაიწყო ვარდნა. იმიტომ რომ არ ექცეოდა ყურადღება, მაგრამ ინერციით ეს სკოლა ნარჩუნდებოდა. 10 მე შემძლე გითხრათ, რომ ალბათ 15 ან 20 წლის განმავლობაში ჩვენ ყოველთვის ყავდა მინიმუმ ან სოფლიოს ან ევროპის ან ჩემპიონი ან ვერცხლის ან ბრინჯაოს პრიზიორი. არც ერთი წელი არ იქნება ჩავარდნა, რომ მედალოსანი არ ყავდეს ამ სფეროში. და ალბათ უფრო 2006 ან 5 ან რაღაცა ამ წლებიდან 7, რომელიღაც ამ წლებიდან ეწყება მე ვარდნა, თორემ მანამდე ინერციით ჩვენ ჩავარდნა არ ქონია. ეს მოთხოვნადი იყო ეს პროფესია. მოთხოვნადი კი არა, დიდი სკოლა იყო საქართველოში. და მე ამას გეუბნებით, რომ ელემენტარულად ახლა ინდოეთი დღეს ხდება წამყვანი ქვეყანა, იმიტომ რომ მთელი ახალი სკოლა შექმნა პროგრამისტების და ინდოელი პროგრამისტები მთელ სოფლიოში მოთხოვნადი და მიმოფანტული არიან. საქართველოს თქვენ წინაშე რა ამოცანები იდგა, როდესაც მინისტრად დაინიშნეთ, თქვათ, ამ თვალსაზრისით? ელემენტარულად ინტერნეტი არის, ხო, ინტერნეტი, რომელიც დღეს არის და ფართოდ არის გავრცელებული. ჩვენი ამოცანა იყო ამისთვის საფუძვლის ჩაყრა და ჩვენ ეს ამოცანა გადავჭერით. დაზგულისხმოთ გადაჭრაში, ანუ საერთოდ არ იყო ინტერნეტი და არის დღეს მაგალითად, ხო? იმ დროს საერთოდ აი როგორ გითხრათ, ამოცანა იყო, რომ ინტერნეტი ხელმისაწვდომი ყოფილიყო საზოგადოებისთვის და ეს ხდებოდა, ვთქვათ, ინტერნეტ კაფეების გზით. დღეს არსებობს კიდე ინტერნეტ კაფეები, ალბათ არსებობს, მაგრამ ერთეულები. საერთოდ ინტერნეტისადმი ხელმისაწვდომი წდომა, ეს იყო ერთ-ერთი ამოცანა. მეორე ამოცანა იყო ამოცანების ნამდვილად გარიცხულება. დღესაც წდომა კავშირგაბმულობისთვის პირველი ამოცანაა, მეორე ამოცანაა დიდი მონაცემთა ბანკები, რომელიც საქართველოს კუთხით დღეს გადაჭრილი არ არის ისევ, მესამე ამოცანა არის ხელოვნური ინტელექტი. რას ნიშნავს ახლა ეს? წდომა პრინციპში ინტერნეტისადმი დღესაც, დღეს უფრო კარგ დონეზე. მაშინ ამ პირველი ამოცანა საერთოდ არ იყო წდომა ინტერნეტს. და ინფორმატიზაციის სამსახურები საქართველოში ქმნიდნენ ამ წდომას და გაუჩნდა არა მარტო სახელმწიფო სტრუქტურებს გაუჩნდა წდომა კომპიუტერული ქსელებისაკი, არამედ მოსახლეობასაც გაუჩნდა წდომა. დაიწყო მონაცემთა ბანკების შექმნა. ნაწილი მათი საფუძველი ყველას ჩაიყა, ელემენტარული პირადი ნომერი ხო გაქვთ? პირადი ნომერი. ეს არის იდენტიფიკაციის მონაცემთა ბანკი, რომლის შექმნა სწორედ ჩვენი მეშვეობით დაიწყო ეს ყველაფერი. მანამდე ეს აფერი არ არსებობდა. მაგრამ ის მდგომარეობა, რაც დღეს გვაქვს ჩვენ გლობალური მონაცემთა ბანკების მიმართ, არის ძალიან არადამაკმაყოფილებელი, იმიტომ ეს საქმე საერთოდ აღარ არის ჩვენ ქვეყანაში, უბრალოდ მოკლეს. ეხლა თქვენ იგივე ინტერნეტში მონაცემთა ბანკებისადმი წდომა ინტერნეტითაც ხდება მათ შორის. დღეს იგივე ინტერნეტში რომ შეხვიდეთ თქვენ და რაიმე საკითხი აიღოთ ინგლისურად, რომ აკრიფოთ რაიმე თემა, თუნდაც რაც გითხარით, მეცნიერება ტევარ ტექნოლოგიები. ინგლისური ამოგიგდებთ თქვენ ალბათ მილიონ გვერდს, სადაც ამის შესახებ რაღაც წერია, მილიონს. და უამრავ ინფორმაციას ნახავთ. რუსულად რო აკრიფოთ, ალბათ შეიძლება მილიონი არა და 900,000 გვერდი ამოგიგდოთ. და ქართულად თუ აკრიფოთ, შეიძლება ორი გვერდი ამოაგდოს ან არც ერთი. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი სინამდვილეში ინფორმაცია, ინტერნეტი მარტო ქსელი კი არა, ინფორმაცია, მონაცემთა ბანკებია, ბაზები და ბანკები. ქართული მონაცემთა ბაზები და მონაცემთა ბანკები ინტერნეტში დღესაც ძალიან მწირედ არის წარმოჩენილი პრაქტიკა. ისე როგორც ქართულად დაწერილი წიგნები სამყაროში, ამას ასახავს ალბათ. ნამდვილად, სწორედ შენიშნა. ამიტომ ჩვენ არ ვმუშაობთ ამ მიმართულებით სამწუხაროდ. მეტიც, ქართული ენა, მაგალითად კომპიუტერზე. ეხლა აი ამ ტელეფონზე, აი აქ კონკრეტულად, თქვენ შეგიძლიათ ხელით დაწეროთ ტექსტი, თქვათ იაგო და გადაიყვანს შრიფტში. ამ პროგრამის კეთება დაიწყეთ ჩვენ, მივიყვანეთ კარგ კონდიციამდე, მაგრამ შემდეგ ყველაფერია მოკვდა უკვე. მაგალითად, პირველი ვინც ამის გრევა დაიწყო, იყო თვითონ მიხეილ სააკაშვილი, ვიტყვი ამაზე ცალკე და Samsung-მა გააკეთა. Samsung-მა დაასრულა ეს პროცესი და Google-მა. და დღეს თქვენ შეგვეძლო ანუ Samsung-ზე და Google-ზე ადრე გავაკეთებინა. გავაკეთეთ კიდევაც დიდი წული, დიდი წილი. მაგრამ მე მიხეილ სააკაშვილი, ესე იგი, იყო ესეთი პროგრამა, რომელსაც ერქვა სიღარების დაძლევის და ეკონომიკური ზრდის და სიღარების დაძლევის პროგრამა. რამდენჯერმე დაიწერა ეს პროგრამა, სავალუტო ფონდმა არ მიიღო, ბოლო მისი ვერსია
შვიდმა კაცმა დაწერა ბოლო ვერსია, ერთ-ერთი მე ვიყავი ამ შვიდ კაცში. კიდე გეუბნებით, მე ჩემზე საუბარი არ სულს, უბრალოდ გეუბნებით, რომ ეს იყო ერთადერთი პროგრამა, რომელიც მიიღო სავალუტო ფონდმა, დაამტკიცა, მსოფლიო ბანკმა მიიღო, მე თვითონ მქონდა შეხვედრა მაშინ მსოფლიო ბანკის პრეზიდენტთან ამ საკითხზე. საავალუტო ფონდის ხელმძღვანელობასთან, ანუ დელეგაცია იყო, მარტო არ ვიყავი ცხადია იქა, ეხა მე არავინ არ ვიყავი, რომ მარტო ყოფილიყავი, მაგრამ ამ თემას ძალიან დიდი მნიშვნელობა დაეთმო და გამოყოფილიყო დიდი თანხა ინფორმაციის განვითარებისთვის. 200 მილიონზე მეტი. მაგრამ შემდეგ შეიცვალა ხელისუფლება, ბატონი მიხეილ სააკაშვილი მოვიდა ხელისუფლებაში და ამ ხელისუფლებამ თქვა, რომ რეპრიორიტეტიზაცია უნდა მოვახდინოთ, ეს არ გჭირდება, ეს არ გჭირდება და ეს სფერო მთლიანად მოხსნეს. რა დროს ციფრული განხეთქილებაო? მე მინდა გითხრათ, რომ აი შევარდნაძის ხელის, აი თვითონ შევარდნაძე ციფრულ განხეთქილებაზე იყო მსოფლიო სამიტი, სადაც მანის საუბრა. და ერთ-ერთი პრეზიდენტი იყო, რომელმაც თქვა, ის რაც დღეს უკვე ხდება, მან თქვა, რომ აი ჩვენ გვაქვს ბირთული ქოლგა და უნდა ვიფიქროთ საინფორმაციო ქოლგაზე, იმიტომ რომ მავნე საინფორმაციოზე გავლენა ქვეყნებზეც და ქვეყნის შიგნით სხვადასხვა ფენებზეც დღეს საკვანძო როლს იძენს და აი ამის წინააღმდეგ უნდა იყოს საინფორმაციო ქოლგა. ეს თეორიაა მთელი, რაზეც ილაპარაკა მას შევარდნაძე, მერე საქართველოს ცისაუბრა და აი ოპოზიციამ იმდროინდელმა სააკაშვილის ოპოზიცია იძახა, რომ ქვეყანა თავზე გვენგრევა, რა დროს ციფრული განხეთქილებაო. დღეს ციფრულ განხეთქილებაზე ლაპარაკობს მთელი მსოფლიო, თვითონ ეს ხალხი ლაპარაკობს ახლა. მაგრამ ჩვენ უკვე ძალიან ჩამოვრჩით ამ ყველაფერს. დღესაც ჩვენ არა გვაქვს, როგორც თქვენ თვითონ აღნიშნეთ, არც დიდი ბანკები მონაცემთა და მით უმეტეს ხელოვნური ინტელექტზე ლაპარაკი ზედმეტი. ახლა აქ არის პროგრამა, ქართული ენა არაა დააგვირდით. აი პროგრამა ლაპარაკობ თქვათ გერმანულად ან რუსულად და თარგმნის თვითონ ინგლისურად. მე თქვენ გირეკავ, თქვენ იცით ინგლისური, მე არ ვიცი ვთქვათ ინგლისური, გერმანული ვიცი, მე გერმანულად ლაპარაკობ. მართალია დიდი შენელებაა დროში, მაგრამ უკვე ავტომატურად თარგმნის. შეიძლება კაი ხარისხი არაა, მაგრამ ეს ისწავლის ნელ-ნელა, ხო? ქართული ენა აქ არ არის. რატომ არ არის ქართული ენა? იმიტომ რომ არავის არ აინტერესებს ეს. საერთოდ ეს მიმართულება არავის არ აინტერესებს და ჩვენ ხელისუფლებას, ისე როგორც წინა ხელისუფლებას, არ ესმის. რატომ თქვითო, რომ მეცნიერება ტევა ტექნოლოგიებს ეკონომიკაში აქვს 30%? იმიტომ რომ ეს ყველაზე დიდი წვლილია არა მარტო ამერიკის სოფლიო ეკონომიკაში და იმიტომ რომ ესაა მომავალი. თუ ჩვენ გვინდა რომ საქართველოს კონდეს მომავალი, საქართველოსში მეცნიერება ტევადი ტექნოლოგიების სექტორი 1% კი არ უნდა იყოს, ეხა 30% ჩვენ ხვალ ვერ გავაკეთებთ, მაგრამ 5%-ზე მაინც უნდა ავიდეთ. ბატონ დავით, ესეთი შეკითხვა დამებადა. რომ წარმოადგენინოთ პოლიტიკური კონტექსტი. შევარდნაძე, მიხეილ სააკაშვილი და ის ხალხი, რომელიც ჯერ შევარდნაძესთან არის, მაგრამ ნელ-ნელა უპირისპირდება, ესე რომ ვთქვათ. ფაქტობრივად ეს პროცესი თქვენს თვალწინ მიმდინარეობს, თქვენც მინისტრი ხართ, ურთიერთობა გაქვთ ამ ხალხთან. მე მაინტერესებს კითხოთ, შევარდნაძეს მართვის სტილი როგორია, ზოგადად ის როგორ ფუნქციონირებს, აი თქვენ სამინისტროსთან მიმართებით როგორ ფუნქციონირებს, სადოზით ჩარევა როგორ აქვს და ის პოლიტიკური კონტექსტი, რომელიც მოდის სააკაშვილისგან, ჟვანიასგან, ბურჯანაძისგან და იმ ხალხისგან, რომელიც ვარდების რევოლუციამდე მიდიან. ასე იგი. პირველ რიგში რა კითხვას დამისვით, იმას უპასუხებ. გოჩა ჩოგოვაძე მე უკვე გითხარით, ჩვენ სფეროში, ინფორმატიზაციის სფეროში გამოჩენილი მეცნიერი იყო და სწორედ ის იყო ინიციატორი იმისა, რომ საქართველოში ინფორმატიზაციამ, საინფორმაციო ტექნოლოგიებმა უნდა ყველაზე ფართო მასშტაბური განვითარება მოიპოვოს. ასე დაიწყო ამ სამინისტროს შექმნა, ამ სახელმწიფო დეპარტამენტის შექმნა, ასე დაიწყო და არა ჩემგან. ის ჩემი მასწავლებელი იყო, მე მისი მოწაფე ვიყავი და მისი მოწაფე ვიყავი გოგი გოგიჩაიშვილი, ზურა გოგიშვილის, ნუ იყო მთელი პლეიადა მასწავლებლების, ვალერიან ცხედაძე იყო კარგი ხალხი. და შემდეგ დაიწერა კონცეფცია რამდენიმე. მე მაშინ საფრანგეთში ვიყავი, მე მთხოვეს ერთ-ერთი კონცეფციის დაწერა, დავწერე ეს კონცეფცია და ეს კონცეფცია ამან გამოიმარჯვა უბრალოდ. და ამიტომ შემომთავაზეს მე. თავად გოჩაც იხწოდა, მე ვერ გეტყვით, რომ აი ესე უცებ მინდოდა მე ეს ამბავი, ეს არ არის სიმართლე. მე ძალიან სერიოზულად ფიქრობდი, მინდა ეს თუ არ მინდა. ნუ საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ მე გავხდი ამის ხელმძღვანელი. და მე უკვე გითხარით, ჩვენი ამოცანები იყო კავშირგაბმულობის ინტერნეტის სტომა, რაც გაკეთდა, ეს ამოცანა გადაიჭრა და ისეთ გზაზე დადგა, რომ ვითარდება ყოველდღე. და აქაც სახელმწიფოს ჩარევა უფრო მეტი უნდა იყოს, იმიტომ რომ მაგალითად 5G ტექნოლოგია, რომელიც იძლევა
ტელევიზიისთვის საკმარისი სისწრაფის ინტერნეტ საქართველოში უნდა იყოს მასშტაბურად და ტყუილის გარეშე, რაც დღეს ესე არ არის. იმიტომ რომ 5G ტექნოლოგია კი აქვთ, მაგრამ იყოფა მილიონ მომხმარებელზე და მილიონზე კი არ უნდა იყოფოდეს, მას შესიჩქარე მცირდება. მაშინ როგორ გადაჭერით ეს ამოცანა? საიდან მოდიოდა ინტერნეტი 90-იან წლებში? დასავლეთიდან, არა. იყო ამოცანა ასეთი მაგალითად, რომ თანამგზავრულადაც მიგვეღოდა, იაპონელი იყო ერთ-ერთი ჩამოსული, კოჯიოსავა, რომელიც აფინანსებდა ამას, იაპონიას ჰქონდა ინტერესი. პროექტით შედგა, მაგრამ ვერ იქნა მიყვანილი ბოლომდე, აი იგივე ცვლილებების, ხელისუფლების ცვლილებების გამო. ვერ იქნა მიყვანილი ბოლომდე. მაგრამ საფუძველი ყველაფერს ჩაეყარა. და ყველაფერი და ეს პროექტი ძალიან სერიოზული იყო. ის ქმნიდა 1920 წერტილს საქართველოში, სადაც ინტერნეტი პირდაპირ თანამგზავრიდან მიეწოდებოდა და უძრავი წერტილები იყო ეს და მეერე ვცელდებოდა დანარჩენზე, მაგრამ იქ სიჩქარე იყო ძალიან მაღალი. ეხლა სულ სხვა ტექნოლოგიებია უკვე, Wi-Fi, Wi-Fi, ну, амас ეხლა პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა იმას აქვს, რომ 5G ესეს ტექნოლოგიებია, ის სიჩქარეები ჯერ საქართველოში მაინც არ არის, რაც უნდა იყოს და რაც გაცხადებული არის. და ეს არის ერთი თემა მუშაობის, მაგრამ აქ მეტნაკლებად საქმე კარგად არის. ძალიან ცუდად არის საქმე მონაცემთა ბანკების კუთხით, უკვე ჩვენ თქვით ეს, პრაქტიკულად არ არის ინფორმაცია და საერთოდ კატასტროფულად არის ხელოვნური ინტელექტის სფეროში. უბრალოდ არ არსებობს არაფერი. თითქმის ამ მიმართულებით. ამ დროს პროგრამისტებიც არიან საქართველოში ჯერ კიდევ, მათ შორის კარგი პროგრამისტები, მაგრამ სახელმწიფო არაფერს არ აკეთებს, რომ ეს მიმართულება ამას ბიძგი მისცეს. თუ ამას ბიძგი მიეცემა, ამით ცხოვრობს დღეს, არა, ცხოვრობს ტყუილია, მაგრამ ამას დიდი წილი აქვს ირლანდიას ამაში, მე უკვე გითხარით, ინდოეთს ყველა ხვდება და იაპონია და ამერიკა ამით ცხოვრობს საერთოდ. ყველა ხვდება, რომ ეს არის მთავარი რამე. ხა, რა შეეხება შევარდნაძეს, ხა, მე მხოლოდ ეს თემები მეხებოდა და ბოლოს 7 თვე ამერიკელების მოთხოვნით, აი ერთ-ერთი ამოცანა, რომელიც ჩვენ გადავჭერით, რა იყო? машин ძალიან რთული ჯერსეთი დაინერგა კომპიუტერული სისტემა საბაჟოზე. ეს სისტემა დაინერგა მაშინ, როცა მე თვითონ ვიყავი საინფორმაციო ტექნოლოგიების ინფორმატიზაციის ხელმძღვანელი. და მაშინ გავაკეთე ჩვენ პირველი თანამგზავრული თანდევა, აი თანამგზავრულად უთვალთვალებდი ტვირთებს, რომელიც საქართველოში მოძრაობდა. ეხლა აღარა ეს საჭიროებები სხვა ტექნოლოგია, მაშინ არ იყო ეს ტექნოლოგიები და ეს იყო პირველი თანამგზავრული კონტროლი ტვირთბრუნვის. აი დიდი ეკრანი იყო, ამას სიტუაციური ცენტრი ჰქვია და ამ ეკრანზე თქვენ ხედავდით, როგორ მოძრაობენ ტვირთები. და მერე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სთხოვა, მოსთხოვა შევარდნაძეს, რომ აი თარხან მოურავი რო არის, კლავ გეუბნებით, მე ჩემზე საუბარი არ მინდა. მათი თხოვნა იყო, რომ გადავედით, გადამიყვანეს მე 7 თვით საბაჟოზე. რისთვის რა ეს გამეკეთებინა? ეს ყველაფერი დაინერგა საბაჟოზე მაშინ. ამა რეალურად შემცირდა იქ. კორუფცია 25%-ით ევროსაბაჟომ დაადასტურა, რომ შემცირდა. ძალიან სერიოზული დადებითი ცვლილებები მოყვა ამ ყველაფერს. ანუ ამოცანა ეს იყო. დღეს მე უკვე გითხარით, ამ მიმართულებით არაფერი არ ხდება, თუმცა ეს უნდა ხდებოდეს, თუ ჩვენ გვინდა შევქმნათ მომავლის ეკონომიკა. დღეს ჩვენ სულ სხვა ეკონომიკა გვაქვს. ეს არის ვიწრო ჯგუფის ეკონომიკა, რაც ასევე არ შეიძლება. აი რა შეეცით საქმე? თუ მაგალითად თქვენ ასხავთ ღვინოს და მეც ვასხავ ღვინოს, სახელმწიფო უნდა იყოს დაინტერესებული, რომ ორივემ ღვინო ჩამოასხათ, ერთმანეთს კონკურენტები ვიყოთ, რომ უკეთესი ღვინო იყოს. თუ ეს არის სახელმწიფო, რომელსაც ესმის რა არის ეკონომიკა. თუ კი სახელმწიფოს ჩვენ განვიხილავთ, რაც დღეს ხდება, აი ქართული ოცნებისთვის ეკონომიკა დღეს არის სააქციო საზოგადოება. მაშინ აქციონერები არ არიან დაინტერესებული, რომ მე და თქვენ, ვინც საერთოდ არ შევდივართ ამ სააქციო საზოგადოებაში, ღვინო ჩამოასხათ. ისინი დაინტერესებული არიან თვითონ ჩამოასხან, თვითონ. და ჩვენგან უბრალოდ პირობას კი არ შეგვიქმნიან, რომ ჩვენ ღვინო დავამზადოთ და გავყიდოთ. იყიდიან ჩვენგან ყურძენს, დაამზადებენ სპირტს, ამ სპირტს ლითონის ჭურჭელში მოათავსებენ და 4 წელი შეინახავენ. იმ სპირტსაც კი არ გაყიდიან, თუმცა არის მყიდველი. მაგა გეუბნებიან, რომ აი იყიდე პირდაპირ 2 მილიონი გადაიხადე და მთელი ეს ლიტრაჟი იყიდე. მე ამდენი არ მჭირდება, კაცო, მყიდველი, რომელიც ნაწილ-ნაწილ იყიდის, მაგრამ არა. ამიტომ აი ეს სხვაობაა. დღეს არის ეკონომიკა, სადაც არის 10, 12, შეიძლება 15 ადამიანი, რომელიც სერიოზულად დაკავებული ამ ეკონომიკით და მდიდრდება, მაგრამ არანაირი თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა რეალურად არ არის, მხოლოდ მისი ნიშნებია და მოსახლეობის უმეტეს ნაწილი ვერ ქმნის ამ ეკონომიკას. თუმცა ჩვენი ეკონომიკა იმ მდგომარეობაში, როცა მას სხვა სფეროებშიც დახმარება ჭირდება. არის ეკონომიკის ვითარება, აი თქვათ, ავიღოთ ბრაზილია, არგენტინა, სამხრეთ კორეა, ტაივანი, ტაილანდი, მექსიკა. 60-იან წლებში ეს ქვეყნები შეიკრიბნენ, ამათ ეხა ქვიათ ახალი ინდუსტრიული ქვეყნები. შეიკრიბნენ რატო?
ჩამორჩენილობა იყო დიდი და იყო დიდი მსჯელობა, როგორც აიწიონ წინ ეკონომიკის კუთხით. მექსიკას, არგენტინას, ბრაზილიას ჰქონდა ესეთი გეგმა, რომ მძიმე ინდუსტრია უნდა განავითარო. და აი სწორედ სამხრეთ კორეა, არაური ჩრდილოეთ კორეაში, ანუ სამსუნგის ქვეყანა, სამხრეთ კორეა, ტაივანი, ტაილანდი, ესენი ამბობდნენ, რომ მოდი განვავითაროთ მეცნიერება და ტექნოლოგიები. და აი ეს ქვეყნები გაიყვნენ და ორივე თავის გზით წავიდნენ. დღეს სამსუნგის ტელეფონი იყიდება მთელ მსოფლიოში. სწორედ ტაივანმა, ტაილანდმა, კორეამ, მალაიზიამ ამათმა მიაღწიეს ძალიან დიდ. ბრაზილიას განვითარდა, ავტობუსსაც უშვებს, მაგრამ ისი ავტობუსი ევროპაში არ იყიდება. არ ნიშნავს, რომ ისინი არ განვითარდნენ. საქართველოს პოლიტიკურ კონტექსტს დავუბრუნდეთ ცოტა ხნით, რადგან დავით. კი ბატონო. ხო, შევარდნაძეს რა თქვით ხე? შევარდნაძე აი ამ სფეროებში ცდილობდა გარკვევას, მეცადინეობდა. სერიოზულად მეცადინეობდა. აი მე რაც დავინახე, მე ვერ გეტყვით ახლა როგორი იყო შევარდნაძის მართველობა. სხვადასხვა წლებში მე როცა მას არ ვიცნობდი, ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ამ სფეროში შევარდნაძე ცდილობდა, მეცადინეობდა, აი რეალურად ცდილობდა, რომ გარკვეულიყო. და თვითეულ წინადადებას კითხულობდა, ყველაფერში ცდილობდა გარკვეულიყო და ის რასაც კითხულობდა, ის იცოდა მერე. მეცადინე კაცი იყო, ანუ. მიხელ სააკაშვილის კონტექსტიც მაინტერესებს ამ ამბავში, რა იყო თქვენთვის შესამჩნევი იმ პოზიციიდან, შეიძლება თქვენი ფუნქცია რაღაც თვალსაზრისით მაინც ტექნიკური იყო გარკვეულწილად, მაგრამ ნუ საბაჟო სამსახურის უფროსად ახლა მაინც თვა ტექნიკური ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, საბაჟო სამსახურის სუმცირე კორუფციით იყო ცნობილი და შესაბამისად რომ პარტიოსთანაც რო ყოფილიყავი, შეიძლება შარში გახვეულიყავი, თუ არ გაითვალისწინებდი, თუ რა პოლიტიკური სიტუაციაა. მე ხელმძღვანელობდი ინფორმატიზაციის სამსახურს, საბაჟო სამსახურს, მე მხოლოდ 7 თვე ხელმძღვანელობდი და ამ ხელმძღვანელობის არსი იყო, რაც გითხარით, სწორედ ტვირთების თანამგზავრული კონტროლი, კომპიუტერული სისტემების დანერგვა, ეს სხვა მიმართულება იყო. და სწორედ ამან გამოიღო შედეგი, ეგ იყო მიზანი, რომ კორუფცია შემცირებულიყო, ეს დაადასტურა ევროსაბაჟომ და მე თვითონ წავედი, როცა მიხელ სააკაშვილი მოვიდა, მაგრამ ამერიკელები ტელევიზიით გამოდიოდნენ და იძახდნენ, რომ აი ეს ხალხი, მათ შორის მეც დატოვეთ, იმიტომ რომ ამათ საქმე იციან. მაგრამ როგორ მივიდა ვარდების რევოლუციამდე სიტუაცია და რა შეცვალა ვარდების რევოლუცია თქვენი წარმოდგენით? Ну როგორ მივიდა ვარდების რევოლუცია? Როგორ რატო ვერ აიცილა შევარდნაძემ ეს თავიდან ასეთი რა შეცნობები დაუშვა თქვენი დაგვირვებით? მე ძალიან ესეთი კონკრეტული შეხედულება მაქვს ამ საკითხზე. საერთოდ მე უნდა გითხრათ, რომ ოდესაც ამაზე ვფიქრობთ, უნდა ყველა იმ ადამიანს მოусმინოთ, ვისაც რაღაცა აქ ნანახია, ყველა სხვადასხვა აზრი ექნება, მაგრამ მე შეიძლება ერთი აზრი გამოვიდეს. დაახლოებით იმიგივე შე. ჩემი აზრით, არანაირი რევოლუციის რეალური საშროება მაშინ არ იყო. არც ხალხის მასები იყო, იქ 300,000 კაცი ქუჩაში არ დგარა და არც 200 და არც 100,000. შევარდნაძე თავად გადადგა თვითონ. და რატომ გადადგა და როგორ გადადგა? მე თვითონ ამბობდა, რომ შეცდომა იყო. აი შემიძლია გითხრათ, თვითონ ამბობდა, რომ არ უნდა გადამდგარიყო. აი ეს ერთი რაც შემიძლია გითხრათ. არ მინდა რომ რაღაც დეტალებში ჩავძრე, მაგრამ რა მოიტანა ვარდების რევოლუციამ? აი ეს უცხო თემა არის. როგორ მოხდა მისი გადადგომა სხვა საკითხია და რა მოიტანა სხვა საკითხია. რა თქმა უნდა, ოპოზიცია ყოველთვის ცდილობს რომ შექმნას პოლიტიკური პროცესი. ეს დღესაც ესეა და ყველა ქვეყანაში ესეა. პოლიტიკური პროცესი რას ნიშნავს? ეს არის ის იდეები, ის ლოზუნგები და ის სულისკვეთება, რომელიც ხალხის მაჯისკცემას ემთხვევა და რასაც ხალხი გაყვება. დღეს მაგალითად პარალელებს გავავლებ უბრალოდ, იმიტომ რომ ცოტა საინტერესო უნდა იყოს ეს საუბარი ახლა. კიდე გითხარ, მე გითხარით, მე არ მაინტერესებს ძველი დრო, მაგრამ შევეცდები პარალელი გავავლო. აი დააკვირდით ახლა დღეს ქართული ოცნება ცდილობს რომ შექმნას პოლიტიკური პროცესი. როგორ ცდილობს? მან შეირჩიე ერთი ლოზუნგი, რომ ის არ არის მონა. აი ეს არის მისი მთავარი ლოზუნგი, ის ამბობს, რომ ის არ არის დასავლეთის მონა. და ნამდვილად უნდა ითქვას, რომ ჩვენი საზოგადოება და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი დაიღალა აი ამით, დაიღალა მართვით. ჯერ იყო მართვა საბჭოთა პერიოდში, მერე ვითომ განთავისუფლა ქვეყანა და გვეგონა, რომ არვინ არ გმართავს, აღმოჩნდა, რომ ეს ტყუილია. საერთოდ უნდა გვესმოდეს, რომ სრულიად დამოუკიდებელი ქვეყანა დედამიწის ზურგზე არ არსებობს. ამერიკაც კი, რომელიც ყველაზე ძლიერი ქვეყანაა მსოფლიოში ეკონომიკურადაც და პოლიტიკურადაც, ამერიკაც კი დამოკიდებულია თავის პარტნიორებზე. ალბათ მეორე ქვეყანა სიძლიერით, ეკონომიკური სიძლიერით და პოლიტიკურითაც იაპონია, მაგრამ
ისიც დამოკიდებულია თავის პარტნიორებზე. Ну, ევროკავშირია მეორე თუ გაერთიანებულად ავიღებთ, თუ ცალკე ქვეყნებად დავყოფთ, მეორე იაპონია იქნება, მესამე ალბათ გერმანია, მეოთხე ჩინეთი. მე სხვანაირად ვითვლი, მე არ ვითვლი მთლიანში და პროდუქცია ეს უნდა გვესმოდეს, ახლა მე სხვანაირად უყურებ ამ საკითხებს. იმიტომ რომ არის ეგეთი ცნება მთლიანში და პროდუქტი და აი ჩვენ გვეუბნებიან ამერიკის მთლიანში და პროდუქტი არის 28.5 ტრილიონი. ეს სიმართლეა. და ამიტომ ამერიკა არის ყველაზე დიდი ეკონომიკა. ჩემი აზრით სხვანაირია, 28.5 ტრილიონია მართლა მთლიანში და პროდუქტი, ანუ ამდენი მისი ეკონომიკა, აი ამდენი ფულია. ფულად რო შევაფასოთ, არის 28.5 ტრილიონი ამერიკის მთელი ეკონომიკა. ქმნის ამ ეკონომიკას 342-353 მილიონი კაცი, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგრამ თავარი არის ის, რომ მეცნიერება ტევად ტექნოლოგიების, სამხედრო ტექნოლოგიების, სხვა ტექნოლოგიური განვითარების ინდექსები ისეთია, რომ ამერიკა მსოფლიო ეკონომიკაში არის დაახლოებით ასე 28%. აი ევროპა, მე მიხვდებით ახლა რას ვამბობ, ევროპა, ერთიანი ევროპა ფულადი მასით, აი ფულადად რომ შევაფასოთ ერთიანი ევროპის ეკონომიკა, მთლიანში და პროდუქტი არის 26.5 ტრილიონი. ქმნის ამას დაახლოებით 453-454 მილიონი კაცი. ანუ თითქმის 100 მილიონით მეტი ვიდრე ამერიკაში, მაგრამ გამომდინარე მეცნიერება ტევად ტექნოლოგიების, სამხედრო სხვა ტექნოლოგიების მდგომარეობისა, მისი წვლილი სოფლიო ეკონომიკაში ამერიკის წვლილი 28%, ამის წვლილი 21%. თუ ჩვენ დავყოფთ ქვეყნებად, არა მთლიან ევროკავშირს კი არა, ქვეყნებად განვიხილოთ, მაშინ ფულადი მაჩვენებლით ეკონომიკა ფულად რო შევაფასოთ, ჩინეთი მეორე ადგილზე გავა, 18.5 ტრილიონია და ქმნის ამას 1.420 მილიონი კაცი. მაგრამ მისი წვლილი ეკონომიკაში სულ იქნება 9.2%. ისევ ამ ტექნოლოგიებიდან გამომდინარე, იაპონია არის დაახლოებით 4.2 ტრილიონი, დაკვირდი, ჩინეთი 18 ტრილიონი აქვს, 4.2 ტრილიონი, ამას 122 მილიონი კაცი ქმნის, მაგრამ მისი წვლილი 11%. გესმით, ამერიკის მერე ცალკე ქვეყნებად, ამერიკა არის 28% წვლილი ეკონომიკაში, იაპონია 11, გერმანია 10% და ჩინეთი 9.2%. აი სუ სხვა არის და ფულად რო შეაფასო, პირველ ადგილზე ამერიკა, მეორეზე ევროკავშირი, მესამეზე არის ჩინეთი, მეოთხეზე არის გერმანია, მეხუთეზეა იაპონია, დიდი სხვაობებია. მაგრამ ამას ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. იმაზე, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ. შესაბამისად, ქვეყნის სიძლიერეს და დამოკიდებულებას ამაზე არის პირდაპირ, აი პირდაპირ ამაზეა დამოკიდებული. იაპონია დამოკიდებულია ამერიკაზე, იმიტომ რომ თუ ამერიკა ჩაკეტავს იაპონურ ბაზარს, იაპონელი პროდუქციისთვის ბაზარს, ეს ძალიან დიდ დარტყმას მოაყენებს მას და ეს ეკონომიკური დამოკიდებულება გადადის პოლიტიკურში. გერმანია სერიოზულად, გერმანიის ეკონომიკა, მართალია რუსეთი იყო გერმანიისთვის ყველაზე დიდი ბაზარი, ვთქვათ Mercedes Benz-ისთვის და ძალიან დიდი დარტყმა მიიღო Mercedes-მა, როგორც კი რუსეთის ბაზარი ჩაიკეტა. მაგრამ ამერიკის ბაზარი გერმანული პროდუქციისთვის ყველაზე დიდია და თუ ამერიკა დაკატავს ამ ბაზარს, გერმანიაში ძალიან დიდი ეკონომიკური ვარდნა მოხდება და ამიტომ ამერიკა პოლიტიკურ გავლენას უკვე მოპოვებულია გერმანიაზე. პოლიტიკური გავლენა დღეს ეკონომიკური გავლენით ჩვენთან დაკავშირშია ეს ამბავი? პირდაპირ კავშირშია. ჩვენთანაც პოლიტიკური გავლენა ამერიკისა და დასავლეთისა გამოწვეული იყო იმით, რომ ფული დახმარებები, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, ეხლა ძალიან ძნელია, მე არ დამითვლია რამდენია ეს დახმარება. იმ დროს, როცა თქვენ თანამდებობაზე იყავით, მიგიღიათ ამერიკელებისგან დახმარებები და რა ტიპის დახმარებები იყო? მთავრობა ყოველთვის ღებულობდა დახმარებებს ამერიკისგანაც და ევროპისგანაც. ფულად დახმარებებს ღებულობდა პირველ რიგში. ყოველთვის. ყველა მთავრობა, ეს იყო შევარდნაძის მთავრობა, თუ იყო სააკაშვილის მთავრობა, თუ ეს იყო ეს მთავრობა, ყველა მთავრობა ღებულობდა, თვითონ ამერიკელები სხვა ციფრებს ასახელებენ. 30 მილიარდი, 40 მილიარდი მთელ ამ წლებში, 6 მილიარდი მარტო ხელისუფლების სტრუქტურების შენახვაზე. ეს მათი ციფრებია, მე არ ვიცი სწორია თუ არა სწორი. ვერ დავდებ თავს, არ დამითვლია და არც მინდა ვითვალო. მაგრამ რა ინფორმაციაც მე მაქვს შეიძლება არასწორი, რომ აი ხელისუფლების, ანუ სამთავრობო სტრუქტურების დახმარებაზე ამ 30 წელიწადში 6 მილიარდი და ზოგადად ქვეყანაზე 30 თუ 40 მილიარდი ვერ გავიგე, კარგად სხვა ციფრებს ასახელებენ სულ. მაგრამ ეს დიდი დახმარებებია ნებისმიერ შემთხვევაში. მარტო 2008 წლის ომი, რომელიც ჩემი აზრით ძალიან დიდი ღალატი იყო, სწორედ სააკაშვილის ხელისუფლების, მაგრამ 4 მილიარდი დოლარი იყო დახმარება. ძალიან დიდი, ასე რომ ეკონომიკას პირდაპირი კავშირი აქვს პოლიტიკასთან. ეხლა ჩვენ თუ ლაპარაკობთ ქართულ ოცნებაზე, ქართული ოცნება ქმნის პოლიტიკურ პროცესს და ის ამბობს, რომ აი მე არ მინდა ვიყო მონა, ვისი მონა? დასავლეთის მონა.
კაცო, არავის არ უნდა არავის მონობა, არც დასავლეთის მონობა გვინდა ჩვენ, არც რუსეთის მონობა, არც თურქეთის მონობა და არ ვიცი, არავის მონობა, მაგრამ არც ნაცმოძრაობის მონობა გვინდა და არც ქართული ოცნების მონობა გვინდა. ეს არის ის პროცესი, რასაც ქნის ქართული ოცნება, არ ვიცი რამდენად იქნება. მოთხოვნადი არის გარკვეულწილად. მეორე მხარე, ლიბერალური ფლანგი, სააკაშვილების ფლანგი, ისინი ცდილობენ შექმნან პოლიტიკური პროცესი იმის ირგვლივ, რომ აი თუ ჩვენ არა ევროპაში ვერ შეხვალ. ეს არის, ვთქვათ, მათი ცდილობა, აი ამ ლოზუნგით შეიქმნას პოლიტიკური პროცესი და აქაც არის, რა თქმა უნდა, მოთხოვნა რაღაც. საქართველო და იმ პერიოდში, სააკაშვილი შევარდნაძის პერიოდში პოლიტიკური პროცესის შექმნა ცდილობდნენ სააკაშვილი და ჟვანია ერთი რამის ირგვლივ, კორუფციის ირგვლივ, რომ აი არის მართლა იყო კორუფცია და დავამარცხებთ კორუფციას. და აი ამ ეს ხალხის გულისცემას ემთხოვდა გარკვეულწილად და აი ამ პოლიტიკურმა პროცესმა საბოლოო ჯამში მიგვიყვანა იქამდე, რომ გადადგა შევარდნაძე, რომელიც ამბობდა მერე, რომ ეს შეცდომა იყო და უნდა გითხრათ, რომ თავად სააკაშვილი და ჟვანია არ ითხოვდა, კი გადადგომას ითხოვდა საჯაროდ, მაგრამ მოლაპარაკების პროცესში არანაირ გადადგომას ისინი არ ითხოვდნენ, იქ საუბარი იყო არჩევნებზე. ამას დანამდვილებით გეუბნებით, რომ იქ საუბარი იყო არჩევნებზე. მე თვითონ ვიყავი ამ პროცესის გარკვეული თანამონაწილე და საუბარი იყო იმაზე, რომ დაინიშნოს არჩევნები მარტში თუ სექტემბერში და ყველა თანახმა იყოს, რომ ახლიდან დაინიშნოს ივლისში ეს არჩევნები. ამაზე ყველა მხარე როცა მოვიდნენ და შევარდნაძე რომ გადადგა იმ დღეს მიხეილ სააკაშვილი, ბატონი მიხეილ სააკაშვილი და ბატონი ზურაბ ჟვანია რომ მობრძანდნენ, მათ დახვდა პრეზიდენტი ედუარდ შევარდნაძე და შეთანხმება იყო, რომ ეხლა მოილაპარაკებენ ახალ არჩევნებზე ივლისში. ივნისი ივლისი. ორივე მხარე შეთანხმებული იყო, მაგრამ უეცრად შევარდნაძე გადადგა. ანუ მისმა გარემოც რომ არ იცოდა რომ ის გადადგებოდა. თვითონ ამბობდა, აი ამაზე შეთანხმებული ყველა მიცოდა რომ ეს შეთანხმება იყო, მაგრამ გადადგა. ამობენ რომ თავისმა გარემოცვამაც უღალატაო მაშინ შევარდნაძესოდა. თქვენ რა გაგიგიათ ამის შესახებ? ალბათ უღალატა, ან ვიღაცამ უღალატა, ვიღაცამ არ უღალატა. ყველა ვერ უღალატებდა ეხლა. ყველა ცხადია. ყველა ვერ უღალატებდა, ვიღაცა მოღალატა, ვიღაცა არ უღალატა და აი ეს შემიძლია გითხრათ, მე არ მინდა რომ რაღაცა უფრო მეტ დეტალებში ჩავძვრე, იმიტომ რომ ამას არავითარი მნიშვნელობა ახლა არ აქვს. მნიშვნელობა იმას აქვს, რომ ხელისუფლება შეიცვალა, მოვიდა ახალი ხელისუფლება, რომელიც მოვიდა იმ ლოზუნგით, რომ კორუფცია უნდა დავამარცხოთ და გააკეთა სრულიად სხვა რამ. შექმნა ელიტარული კორუფცია. ანუ ვითომ დაამარცხა კორუფცია და შექმნა ელიტარული კორუფცია. და ყველაფერი მიითვისა ახალმა ხელისუფლებამ. ააშენა ახალი საბაჟო გამშვები პუნქტები, რომელი პუნქტების მშენებლობაზე ხელი მოაწერა წინა ხელისუფლებამ, აი მე მაგალითად. არაფერში არ იყო აქ ახალი ხელისუფლება, მაგრამ იძახდა რომ მე გავაკეთე. მიიღო ფული სავალუტო ფონდისგან, სწორედ იმ სიღარიბის დაძლევის და ეკონომიკური ზრდის პროგრამით, რომლის ერთ-ერთი თანაავტორი მე გახდით. და სხვა ხალხი, შვიდი კაცი იყო, ძალიან გამოჩენილი ხალხი იყო იქა. თქვენ რატო არ ცადეთ ვარდების რევოლუციით მოსულ ხელისუფლებასთან დალაგება პირობითად? ფაქტობრივად მალევე ტელევიზიას საფუძნებს და ოპოზიციაში მიდიხართ. არ იყო რესურსი იმისი, რომ ვთქვათ, დალაგებულიყავით? ბევრი შევარდნაძის თავრობის წარმომადგენელი ხო დალაგდა სააკაშვილთან? ძალიან ბევრი მიზეზი იყო ამისი. Ну, ვიღაცა დალაგდა, ვიღაცა არ დალაგდა. ახალ ხელისუფლებას სხვა მიზნები ჰქონდა. მას არ ჰქონდა ცოდნა, ეს ერთი, და ჰქონდა სხვა მიზნები. ახალი ხელისუფლება საგარეო კურსის კუთხითაც კი მერყეობდა. გაიგეთ, რომ აი ეს უნდა გავაცნობიეროთ ყველამ ჩვენ. კიდე გეუბნები, თქვენთან მითხარით, არ მინდა ის ხელისუფლება, რომელიც მოვიდა ვარდების რევოლუციის მერე, ჯერ ჩაბზანდა მოსკოვში და უთხრა რუსებს, რომ ყველაფერს გავაკეთებთ, რაც თქვენ გნებავთ. და ძირითადად იქ მაშინ ბუნდოვანი იყო რუსეთის პოზიცია, გაუგებარი იყო რა უნდა და მას დღეს გვესმის ჩვენ რა უნდა, როგორც იქნა ჩამოყალიბდა ეს ყველაფერი. მერე ჩავიდა ამერიკაში და ამერიკელებს უთხრა ყველაფერს გავაკეთებთ, რაც თქვენ გინდათ და რაც უნდა და ამერიკელებს და რაც უნდა და რუსებს ერთმანეთთან კატეგორიულ წინააღმდეგობაში იყო. მე ახლა შემიძლია ბევრი რამ გითხრა. რა უნდათ მაშინ რუსებს და რა უნდათ ამერიკელებს თქვენი ინფორმაციით? ყველაზე რთული იყო სწორედ იმის გაგება. არა, რუსები და ამერიკელები ერთმანეთს ებრძოდნენ. ეს ერთი და დღესაც ებრძვიან. ეს ხო გვესმის ჩვენ.
რუსებისთვის მთავარი თემა, მთავარი არ იყო. ერთ-ერთი საკითხი იყო მაშინ ნატო, ერთ-ერთი საკითხი იყო რომ არ უნდა იყოს და ეს დარჩა დღესაც და დღეს უფრო მკაფიოდ გამოიკვეთა. დღეს რუსეთი ჩვენ გვეუბნება რომ გვინდა თქვენგან არ იყოს უცხო ქვეყნის წვრთნები თქვენს ტერიტორიაზე, თორე სხვაგან კი ბატონო, არ იყოს სამხედრო ბაზები უცხო ქვეყნის თქვენს ტერიტორიაზე, თორე სხვაგან კი ბატონო, ნუ ხართ ნატოს წევრი. დღეს რუსეთს მეტი საერთოდ არ უნდა. ის ამბობს რომ მე პოლიტიკურად არ მინდა და არც ერევა, პოლიტიკური ურთიერთობა საქართველოს რუსეთ შორის არ არის და პოლიტიკურად არანაირად არ ვიკვეთებითაც. ეკონომიკური ურთიერთობა არის და უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს თუ არ იქნა ძალიან დაუზიანდები და ერთადერთი რასაც დღეს როგორც იქნა მკაფიო ჩამოყალიბდა და ამაში სწორედ ჩვენმა პარტიამ შეიტანა გადამწყვეტი წვლილი, იმიტომ რომ მაშინ ირმა ინაშვილი იყო ვიცე-სპიკერი, იყო დელეგაცია სამთავრობო რუსეთ, საპარლამენტო დელეგაცია რუსეთ საქართველოსი და იქ ჩვენ ვაყენებდით აი ამ საკითხს, რომ ბოლოს და ბოლოს გავერკვიოთ რა გინდათ თქვენ და ჩამოყალიბდა სტენოგრამები, ყველა შეხვედრის მერე მოგქონდა სტენოგრამები ჩვენ. მაგრამ ხელისუფლება ამას არ აღშუქებდა მაშინ. და ეგრეთ წოდებული ოპოზიცია სააკაშვილების, ხო მე მახსოვს ბატონ ლაშა ბუღაძე გამობზანდა და ამბობს რომ აიო ადამ არშენიამ ვერ გაიგო რა არის სამშობლო. ნუ ახლა სასაცილოა ეს გამონათქვამი. ბატონმა ბუღაძემ ვერ გაიგო ვინ არის ადამ არშენია. ადამ არშენია არის აფხაზი. აფხაზეთში დაბადებული, აფხაზეთში გაზრდილი. აფხაზია და მარშანიები, ეს არის მარშანი. გვარი ეს ესეთი დიდებული თავადების გვარი იყო აფხაზეთში. ძალიან ცნობილი მამამისიც იყო გამოჩენილი აფხაზი, საერთოდ თუ არ ვიცი მეორე მდივანი იყო. თვითონ ადაც და მთელი ეს ოჯახი აფხაზეთში ძალიან ცნობილი ოჯახია. რას ნიშნავს ვან ვერ გაიგო რა არის სამშობლო? აი თვითონ ბუღაძეს ესმის ამ სიტყვების არცი. ადამ არშენი რომელიც აფხაზია, იქ დაბადებული, იქ გაზრდილი, მოსკოვში ჩადის და იძახის რომ მე ვარ აფხაზი ჩვენი დელეგაციის ფარგლებში და მე ვამბობ რომ საქართველოს უნდა იყოს ერთიანი და აფხაზეთი უნდა იყოს საქართველოს შემადგენლობაში. ეს ნიშნავს რომ ან არის ის რა არის სამშობლო? მაგრამ ადამ არშანიას უნდა რომ იყოს აფხაზეთი საქართველოსში, საქართველოს ფარგლებში, მაგრამ ის როგორც აფხაზი ხედავს თავის ხედვა აქვს როგორ უნდა იყოს ეს, რომ აფხაზებისთვისაც კარგი იყოს და ქართველებისთვისაც კარგი იყოს და ამის გაგება თუ ბუღაძეს არ შეუძლია, ეს იმას ნიშნავს რომ მას არ ესმის რა არის სამშობლო და მას არ ესმის რა არის აფხაზეთი, თორე არშანიას კარგად ესმის და მას უნდა მოუსმინოთ. მაგრამ პრობლემა რა არის? აფხაზი ადამ არშანია 4 წელი პარლამენტში ითხოვს ერთ სხდომას, რომ აფხაზეთს მიეძღვნას და არც ერთი სხდომა საჯარო არ მოხდა ამ თემაზე. მე მაგალითი. საბოლოო ჯამში რუსეთს რა უნდა დღეს ჩვენ გვესმის? მას არავითარი პოლიტიკური მოთხოვნები არ აქვს. ფაქტურად ეს ნეიტრალიტეტის კონცეფცია, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობდით ჩვენ მთელი 30 წელი. და ჩვენამდე კიდევ ამრავი სხვა ხალხი, ხა გია ჟორჟოლიანი ლაპარაკობდა, ვალერი კვარაცხელი, თავად აზნაურობა, პირველი საქართველოს რესპუბლიკა იყო ნეიტრალური მართალია, მაშინ ვერ მოხერხდა ამის გაეროს, გაეროც არც იყო, მაშინ ერთა ლიგა იყო, ცნობა არ მოხდა, მაგრამ საუბარი რა უნდა და რუსეთს მაშინ უფრო ბუნდოვანი იყო, ეს უნდა და კიდე რაღაცები უნდა და შავი ზღვის შელფი აინტერესებდა კიდე რაღაც საკითხები, მაგრამ ამაზე არ მივიდა და მაშინ ადვილი იყო სოხუმის და ცხინვალის სამშობლოში დაბრუნების საკითხი და პირდაპირ გეუბნებით რომ სააკაშვილო ჩავიდა რუსეთში, რუსებმა უთხრეს რომ დავიწყოთ მაგალითად მაშინ არც აღიარებული იყო ეს ქვეყნები, არც არაფერ, უთხრა პირდაპირ დავიწყოთ დაუშვათ ცხინვალის კლავ დაბრუნებაზე სამშობლოში ფიქრი. მაგრამ იქ შედგა რაღაც მოლაპარაკებები, ყველაფერს დაპირდა ბატონი მიხეილი, მერე წავიდა ამერიკაში და სრულიად საპირისპირო რაღაცეებს დაპირდა ამერიკელებს და ტელევიზიითაც გამოვიდა და იქ ეს ყველაფერი მოყვა. რუსული ტელევიზიით სხვა რამეები თქვა, ამერიკული ტელევიზიით სხვა რამეები თქვა. მერე ეს მეორედ გააკეთა და ნელ-ნელა გაწყდა ეს ხაზი. Ну, ამას სხვა პროცესები მოხდა, მოყვა ახლა მე ამის ახსნას სულ სხვა მაქვს. და მე თქვენს გადაცემას შემძლე უბრალოდ შეკითხვები დავსვა. აი მარტივი შეკითხვა, აი უბრალო შეკითხვა. კოდორის ხეობაში ხართ ნაყოფი თქვენ? არა სამწუხაროდ. კეთილი. Ну, ის მაინც ხო ვიცით ორივე, რომ კონტექსტი მესმის. ხო, მაგრამ სხვა რამე ვთქვა, ცხინვალს და კოდორის ხეობას შორის ძალიან დიდი მანძილია. მანქანით 5 საათი არ გეყოფათ, რომ ცხინვალიდან აღმოჩნდეთ კოდორის ხეობაში. ძალიან დიდი მანძილია. ახლა დააკვირდით. აგვისტოს ომი იწყება, ბრძოლები მიდის მხოლოდ ცხინვალში. კოდორში არანაირი ბრძოლები არ მიდის. არც ახალგორში. მაგრამ უცებ ბრძანება გამოდის. სააკაშვილის ხელისუფლება იძლევა ბრძანებას კოდორის ხეობას, ახალგორის 200 დასახლებულ პუნქტს ტოვებს ქართული ჯარი, ისე რომ იქ არც როლა მიდის, არც ომი, არავინ არ არის, ტერი იქ არ არის, საერთოდ არავინ არა. ჯარს ბრძანება ეძლევა რომ გავიდეს, ჯარი გადის. უშიშროების
სამსახურებს გადით, ყველა სპეცსამსახურს ეძლევა ბრძანება დატოვეთ, პოლიციას ეძლევა დატოვეთ, გამგეობას ეძლევა დატოვეთ. ის კი არა, ჯანდაცვის სტრუქტურებიც კი და განათლების სტრუქტურებიც კი იღებენ ბრძანებას, რომ დატოვეთ ეს ტერიტორიები, სადაც საერთოდ არც ომია, ერთი გასროლა არ ხდება და ცოტა ხანში მოსახლეობას არაფერს არ ეუბნებიან და ერთი დღის თავზე ამ ტერიტორიებზე შემოდის იქით რუსულ აფხაზური, აქით რუსულ ოსური ჯარები. ეს როგორ ხდება? აი ეს თავი რატომ მოხდა ეს? მე პირდაპირ ვამბობ, გაყიდვა მოხდა ამ ტერიტორიაზე. აბა ეხა ეს სხვანაირად როგორ შეიძლება ახსნა? შიშით. არა, ნუ რა შიშით, იქ არ მიდის ომი, ომი სულ სხვა ადგილას მიდის. მაგრამ შიშით გემუქრებიან, რომ იქაც იქნება. კაცო, კოდორში როგორ გემუქრება, არავინ არ გემუქრება კოდორში, საერთოდ აფხაზეთია, საერთოდ ჭაჭანება არ. მანამდე გაყარეს იქიდან ვინ? ვინც იცავდა, აი კვიციანების ოჯახი. იქ სვანები იცავდნენ, ხო ის მონადირე რო იყო გაერთიანება, რეალურად სანამ ესენი იქ იყვნენ, კაციშვილი ვერ ბედავდა იქ შესვლას. ესენი იქიდან ზალით გამოიყვანეს. ზალით. და ნორა კვიციანი საერთოდ დაიჭირეს, მე ემზარიციშდა. ეს ხალხი ვინც იცავდა ამ კოდორს, სანამ ეგენი იყვნენ, კოდორი იყო ჩვენი და მე გადააბარეს, გაიყვანეს ყველა სტრუქტურა, ჩააბარეს. ამის მერე საქართველოში მიდის ეგეთი პროპაგანდა, რომ ვინც იტყვის, რომ ომი საქართველომ დაიწყო და არა რუსეთმა, ის მოღალატეა. ამ ფონზე მიფრინავს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები სტრასბურგში. ვინ იყო ეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები? გოგა გაბაშვილი, გივი თარგამაძე, იქა ეს გიორგი აგვარია უკვე და მომევარდა თავიდან, ის ქალბატონი რო ყავდათ კიდე, მოკლედ ხუთი კაცი თუ ექვსი და აწერენ რეზოლუციას ხელს, რა რეზოლუციას, რომელშიც წერია, რომ ომი დაიწყო საქართველო. ესე იგი, იქ აწერენ რეზოლუციას ხელს, სადაც წერია, რომ ომი საქართველომ დაიწყო, ჩიორა თაქთაქიშვილი, კანდელაკი, გიორგი, აი ეს ხალხი. და აქ იძახიან, რომ თუ ვინმე იტყვის, რომ ომი საქართველომ დაიწყო, ეს მოღალატეა. რით იხსნით ამას ყველაფერს? ეს არის სწორედ ის პოლიტიკური თამაშები, რომელსაც ეწეოდა მიხეილ სააკაშვილი საქართველოში, ამერიკაში, ევროპაში. ამის მერე, კაი, სარკოზი ჩამოდის, სარკოზის წიგნი წაიკითხეთ, მისი მემუარები, ძალიან საინტერესო რამ წერია. იქ წერია, რომ ხელშეკრულებაში იყო 7 პუნქტი, 7 და არა 6. და მე-7 პუნქტში ეწერა, რომ სოხუმის და ცხინვალის სტატუსის აღიარება არ მოხდება თუ არა საერთაშორისო განხილვის გარეშე. და რუსეთმა ამას ხელი მოაწერა და სააკაშვილმა წაშალა თავის ხელით ეს პუნქტი, ამას წერს სარკოზი პრეზიდენტი საფრანგეთის, ვინც ამოლაპარაკები, წაშალა ეს პუნქტი თავის ხელით და 7 პუნქტიანი განცხადება გახდა 6 პუნქტიანი და ამის მერე რუსეთმა აღიარა სოხუმი და ცხინვალი. ეს ყველაფერი შემთხვევითობაა თქვენი აზრით? ეს არის პასუხები, რატომ არ თანამშრომლობდით ჩვენ სააკაშვილთან? გარდა ამისა, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ სააკაშვილი რუსებს მიეყიდა და არა ის, რომ თქვა პირობითად შეცდომები შედეგად? მე არ მინდა თქვა რას ფიქრობ. ობიექტივმა ფილმი გადაიღო მიხეილ სააკაშვილზე და მე გირჩევთ ყველას, რომ ეს ფილმი ნახოთ, იქ დეტალურად არის ყველაფერი განხილული. მე არ თვლი, რომ ეხა სააკაშვილი ციხეშია, საერთოდ არ თვლი, რომ უნდა ვილაპარაკო კაცზე, რომელიც ციხეშია და საერთოდ, ნუ მიმაჩნია, რომ გარდა ამისა, მე არ თვლი, რომ ჩემი სალაპარაკოა ეს. მე ეხლა უბრალოდ მეტი კითხვა დავსვი. მე გეუბნებით, რომ ვერ შედგებოდა თანამშრომლობა, იმიტომ რომ სააკაშვილის რეჟიმი ქმნიდა ელიტარულ კორუფციას, უბრალო კორუფციის ნაცვლად და ჯობდა საერთოდ არ ყოფილიყო კორუფცია. ის ართმევდა ხალხს ქონებებს და მე ამას ვხედავდი და ეს წართმევები დაიწყო პირველივე დღიდან, მე ეს არ მომწონდა და ამან მიაღწია რაღაც კატასტროფულ მასშტაბს და თავად სააკაშვილი აღიარებს ამას, მისი ტელეჩანაწერებია, სადაც ამბობს, რომ ესოც ძველი სააკაშვილიაო, რომ ართმევსო და მერე ეშხში შედიხარო, თავის პირით ამბობს. ანუ ისინი არ, მე ეს ყველაფერი არ მომწონდა და ბოლო პერიოდი, როდესაც უკვე ჩვენ ახლა ვერ გვეხებოდნენ, მაგრამ ინაშვილის ძმა დაიჭირეს, ჩემი სიძე დააკავეს, ციხეში იჯდნენ ორივენი და ესენი დაიჭირეს სრულად უმიზეზოდ. ეს ყველაფერი ყალბი მიზეზები იყო, იმიტომ რომ ახლა მე არ მკიდებდნენ ხელს, დაიჭირეს ჩემი სიძე, არ კიდებდნენ ინაშვილს, დაიჭირეს მისი ძმა. და ჩვენ ვიცოდით, რომ ხალხს აწამებენ და ციხეებთან ჰქონდა მიტინგები ჩვენ. ყოველ კვირაში ერთი მიტინგი ჰქონდა ციხეებთან ჩვენ და სწორედ ამ მიტინგების შედეგად საბოლოო ჯამში გაჩნდა ვიღაც ხალხი, ვინც იყო მოკავშირე ჩემმა სიძემ. მოახერხა ის, მერე განთავისუფლდა ციხიდან, მოახერხა ის, რომ იქ ბევრი ხალხი გაიცნო და მათ შორის იგივე ბატონი ბედუკაძე, რომლისგანაც ჩვენ მერე თვითონ ჩემს სიძეს ჰქონდა ეს საქმე დავალებული, ჯერ მოვიპოვეთ პირველი კადრები, წამების კადრები, მაგრამ შემდეგ უკვე პატარა სპეცოპერაცია ჩავატარეთ, ამასაც ჩემი სიძე ხელმძღვანელობდა. გიორგი ლომია შარვალი შეიკერა სპეციალური ჯინსები, სადაც ღილაკში იყო კამერა,
მოიძებნა ძალიან კარგი კაცი დათა აკობია, რომელიც ხედავდა ამ საშინელებებს, იქ მუშაობდა ციხეში და კატეგორულად ეს არ მოწონდა და მან და გიორგი ლომიამ, აი გიორგი ლომია ხელმძღვანელობდა თელას საქმეს, გადავიღეთ ის каранტინის კადრები, სადაც ხალხს ცემენ და ეს ყველაფერი ბრიუსელში მე და ირმა ინაშვილმა ჩავიტანეთ. Да, и ჩემი მეგობრები იყვნენ ბრიუსელში, ჰეიდი ჰაუტალა, რომელიც იყო მაშინ წამების კომიტეტის თავმჯდომარე, ჩემი მეგობარი იყო, ჰამერბერგი იყო, ჩემი ბევრი იყო მეგობრები, ევროკომისრები, კომისიის კომიტეტები, მაშინ კომისიები და კომიტეტების თავმჯდომარეები და ჩვენ ჩავიყვანეთ იქ ბედუკაძე და ასე დაიწყო ამ კადრების ისტორია. მე ამერიკაში დავდიოდი, მე თვითონ ბიზნესმენების ჯგუფი დამყავდა ამერიკაში, რომელსაც ხონება წაართვე, სენატორებს ხდებოდით, კონგრესმენებს ხდებოდით და ამან ყველაფერმა საბოლოო ჯამში რატო ხდებოდა, იმიტომ ეს რეჟიმი ამას აკეთებდა. ყველაფერს ამას აკეთებდა ეს რეჟიმი. მე ვთქვით თქვენს წინა გადაცემაში, რომ მე ნამდვილად მახსოვს თქო ჩემი თავი, როდესაც მე მიტინგებზე ვამბობდი, რომ ნუიჭერთ ნარკოტიკის მოხმარებისთვის ადამიანებს ციხეში. და ბატონ მეგრელი შულს თქვენს კოლეგას უთხარო, თქვენ არც თქვენ მახსოვხართ მე იმ მიტინგებზე, არც თქვენი კოლეგა. მე რა მინდოდა თქვენს მიტინგზე? ხო, მაგრამ თქვენ არაპროტესტებდით მაშინ იმას, რომ ხალხი იჯდა ნარკოტიკის ქვად მოხმარებას. ბატონ მეგრელი საჯარო ლექციას ატარებდა ამასთან დაკავშირებით. თქვენ მიტინგს ატარებდით? ბევრს, ერთს არა. Ну, დევს კიდეც. ხო, უამრავ მიტინგს ვატარებდით ჩვენ ამასთან დაკავშირებით, რომ ნუ მაგრამ თქვენ მე მგონი მაინც ნარკოპოლიტიკას კი არაპროტესტებდით, მიხეილ სააკაშვილის რეჟიმს აპროტესტებდით. მე ესეთი განცდა არა, არა, არასწორია. როგორ გეკადრებათ? მაშინ დღეს რატო არაპროტესტებთ ნარკოპოლიტიკას? ეხა გეტყვით, იმიტომ რომ დღეს ჩვენს მე მაქვს უსხვა ხედვა. მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ ნარკოტიკის მოხმარების. ეს ერთი. ნუ მანამდე წიყავით წინააღმდეგი. მანამდე წინააღმდეგი. მე ამის მიხედვით მიტინგს აწყობდი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ განსხვავება, მე არ მინდა რომ ნარკოტიკს ეწეოდეს ახალგაზრდა კაცი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თუ ის ამას ეწევა, ამის გამო ციხეში უნდა. და ახლა ცხოვრიან. ხო და გასუხობთ, ეხლა წინააღმდეგი ვარ, რომ იჯდნენ. და ახლა თუ არაპროტესტებთ ციხესთან მიტინგებზე? ხო, პროტესტებს ხო, მიტინგები, კლიპები მაქვს ჩაწერილი და მიტინგებზეც მილაპარაკია ახლაც. ანუ კლიპები მაქვს ჩაწერილი, 200 კლიპი მაქვს ამ თემაზე, კაც. მე ასეთი ხედვა მაქვს პირველი. ადამიანი არ უნდა იჯდეს ციხეში იმისთვის, რომ ის ნარკოტიკის მომხმარებელია, მაგრამ უნდა იჯდეს, თუ ის არის ნარკობარიგა მარტივად რო გითხრათ. მეორე, მე მიმაჩნია, რომ სახელმწიფო არ შეიძლება ჯდეს კაცს ნარკოტიკის მომხმარებისთვის, მაგრამ სახელმწიფომ უზარმაზა რეკლამას და პროპაგანდას უნდა წევდეს იმისა, რომ გააგებინოს ადამიანს, რომ ეს ცუდი საქმეა. საათ ნახევარი გავიდა ჩვენ გააცემიდან, მე მინდა რომ ბოლოსკენ წავიდეთ და შემაჯამებელი შეკითხვა დავსვათ. ნუ მე გითხარით, რომ არ ვეთანხმებოდით სააკაშვილს არაფერში და გითხარით რაშიც. ეს ყველაფერი იყო სიყალბე და არ ვეთანხმებით ახლა ოცნებას, იმიტომ რომ ყველაფერი ტყუილია, რასაც აკეთებს ოცნებას. უტყუილში ვიყავით. ოცნება იყო ჯერ ლიბერალი, ახლა გახდა კონსერვატორი, ოცნება იყო ჯერ იყო პროდასავლელი. ხო, ახლა საერთოდ არ არა, მე არ თვლი რომ ოცნება პრორუსია, ჩემი აზრით ოცნება თავისისტია. ეს სხვა სისტემაა, ეს ხალხი მუშაობს თავის თავზე. მაგრამ თამაშობდა პროდასავლელს, ახლა აღარ თამაშობს ამას. საერთოდ უნდა გაიგოთ, მე ვფიქრობ, რომ არანაირი პრორუსები ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს, ეს ყველაფერი დიდი ტყუილია. მაგრამ არის ბევრი ხალხი ჩემის ჩათვლით, რომელიც თვლის, რომ აუცილებელია რუსეთთან შვიდი ნორმალური ურთიერთობის შექმნა, იმიტომ რომ თუ არა და გავქრებით ჩვენ, აი რაც ახლა უკრაინაში ხდება, ახლა თუ სამხედროებს და შვიდობიან მოსახლეობას ერთად ჩათვლით, მილიონ კაცზე მეტია მკვდარი და ეს არის ტრაგედია. მილიონი კაცი რომ მოკვდა საქართველოში, ეს ზუსტად მილიონი კაცი ცხოვრობს. ეს თან დავინახო ჩვენ და 42 მილიონი ცხოვრობდა და ეხა 29 ნახევარი ცხოვრობს, გაიქცა სუყალა იქიდან. ამიტომ ეს თან დავინახოთ, რომ ზარ რთული პროცესებია. და ჩვენ თუ სიმშვიდე არ ჩამოვაგდეთ რუსეთთან, ჩვენ საერთოდ სამ დღეში გაგვაქრობენ. მაგრამ აი ამ პოლიტიკის მომხრე ძალიან ბევრია, ვისაც ესმის, რომ შვიდობა საჭიროა ყველაზე. სააკაშვილები ლაპარაკობენ, რომ ესენი ყველა რუსების აგენტებია და მე სულ ვიმეორებ, მე ჩემ ცხოვრებაში თქო პირადი ავტომობილის მეტი არაფერი არ გამიყიდია. არც კოდორი გამიყიდია, მე თვითონაც არც ახალგორი და არც ყველა სტრატეგიული ობიექტია. ვინც გაყიდა, ესენი ისინი ჩვენზე ამობენ, რომ ჩვენ ვართ რუსეთის აგენტი. სასაცილოა ახლა ეს ყველაფერი. ბატონო, ბალაში ეს ყველაფერი თავის თავის. მესმის აბსოლუტურად, გეთანხმებით. არაფერი და ეხა უნ გამოჩნდა კონსერვატორიც, რა ვიცი, იძახის ისე პროდასავლელი ის კი არა, კაცო, იძახის, რომ ეს კანონი კი მე ვიღეო, მაგრამ უფრო სწრაფად შეგიყვანთ ევროკავშირში. ამიტომ აი ეს და დავინახოთ, რომ თქვენი აზრით რა საერთო არის აი პირობითად 20 წლის წინამდელი ან 23 წლის წინამდელი სამბავი რო ავიღოთ და საქართველოს რო ავიღოთ პოლიტიკური მდგომარეობით და დღევანდელი საქართველოს არსებობს. რა არის საერთო და განსხვავებული ამ პერიოდის განმავლობაში? ესე უცებ გამიჭირდება თქმა. ერთი რამე რაც მე მიხარია და საერთო
არის ის, რომ ქართული აზროვნება ჯერ კიდევ შენარჩუნდა დიდ წილად. აი ეს არის მნიშვნელოვანი. მენტალობა, სოფხედველობა. რა არის ქართული აზროვნება? ეს არის ჩვენი სოფხედველობა, ეს არის ჩვენი მენტალობა. ამ მენტალობაში ძალიან დიდი წილი, წვლილი შეიტანა მართლმადიდებლობამ. რა თქმა უნდა, ქართველები არსებობდნენ საერთოდ ქრისტიანობამდეც. მაგრამ ის ქართველები, ვინც ქრისტიანობამდე არსებობდნენ, დღევანდელი ქართველები სერიოზულად განსხვავდებოდნენ ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ქრისტიანობამ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ჩვენი მსოფლმხედველობის შეცვლაში. და ჩვენი ადაწესები, რა არის მენტალობა? ეს არის ადაწესი, რომელიც შემონარჩუნდა, მაგრამ რელიგიამ დიდი გავლენა მასზე იქონია. ფაქტიურად მენტალობა ეს არის ზნეობის, ადაწესის და რელიგიის აი ესეთი დიდი შეერთება ერთმანეთში. და მუსლიმან ქართველებშიც კი ქართული ადაწესი, რომელიც მართლმადიდებლობის განსაკუთრებული გავლენა აქვს, შენარჩუნებულია. ძალიან სერიოზულად განსხვავდებიან აჭარელი მუსლიმანები, ისინი მენტალობით ქართველები არიან და მხოლოდ რელიგიით მუსლიმანები, რაც არანაირად ცუდი არ არის. და თურქი ქართველები, 9 მილიონზე მეტი კაცი იქ ამბობს, მე ვარ გიურჯი კითხვაზე, ანუ ქართველი, რომლებსაც მენტალობა უკვე თურქული აქვთ. და იციან ძველი ქართული ენა, ნახევარმა კიდე იცის, მაგრამ აზროვნება უკვე თურქული აქვთ, ნუ მუსლიმანები არიან ისინიც. მაგრამ აქ აჭარელ ქართველებს ქართული აზროვნება აქვთ, სრულად ქართული აზროვნების წესთა აზროვნება, ეს შენარჩუნდა დიდ წილად. თუმცა უკვე გაჩნდა თაობა, რომელიც ქართულად არაზროვნებს და მე მიმაჩნია, რომ ძალიან ცუდია. დღეს პრაქტიკულად სოფლიოს ყველა ქვეყანა, აი ძალიან ძალიან ультраლიბერალების გარდა, ყველა თან ხვდება, რომ ეროვნული აზროვნების შენარჩუნება კარგი მოვლენაა. ეს შენარჩუნდა. ეს არის ყველაზე მთავარი რამ. სხვა რა გითხრათ ახლა? ეს არის საერთო. ბევრი რამ იცვლება ცუდისკენ და არ უნდა შეიცვალოს. არ შეიძლება მაგალითად წინაპრების უპატივცემულობა. არ შეიძლება ეროვნული გმირების განადგურება. მაშინ ასე დავსვამ შეკითხვას. შავა შევარდნაძის ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება რითი გავს ან განსხვავდება ერთმანეთს? არის მათ შორის ამე კავშირი თუ ის ისე და ისეთივე რადიკალურია, როგორც სხვა შევარდნაძის და სააკაშვილის ხელისუფლება? არაკორექტულია ეს შეკითხვა. ეხლა მე შემიძლია რაღაც ელემენტი მოგიძებნოთ, რომელიც ნუ სისულელეა და ამ კითხვაზე პასუხი არ არის. ნუ მაგალითად ჩვენ როგორც იქნა ძლივს მოვიშორეთ ტექმომსახურება ავტომობილების და ვიცოდით, რომ ეს ძალიან ცუდი რამეა და კორუფციის მახია. ეხლა კვლავ დაბრუნდა. ახლა ამით თუ მივამსგავსებთ. ეს არ არის ცოტა მარტო ტექდათვალირება ხო არ არის? ტექდათვალირება ერთ-ერთია და არა ეს უნებური მაგალითია ჩემი აზრით. მაგრამ ზოგადად შემიძლია ვთქვა ის, რომ ის ეპოქა სხვა ეპოქა იყო. შევარდნაძის ეპოქაში კორუფცია იყო. იმიტომ კი არა, რომ ეს ვინმეს უნდოდა. ქვეყანა რომ გადავიდა სოციალისტური წყობიდან ველურ კაპიტალიზმზე, ავტომატურად ყოველთვის ველურ ამერიკაშიც ველური კაპიტალიზმი რო იყო 37 წელში და 30-იან წლებში, კორუფცია იყო უსაზღვროდ მოდებული. და იცი თქვენ, მაფია და კორუფცია ერთმანეთს პირდაპირ გადაეჭედა და ამერიკამ 10 წელი თუ 15 წელი ომარა ძლივს დაამარცხა ეს მოვლენა. როდესაც ველურ კაპიტალებზე გადადიხარ, საქართველოსშიც გაჩნდა კორუფცია, ამან ფეხი მოიკიდა და შევარდნაძის ხელისუფლებამ ეს ვერ დაამარცხა. სააკაშვილის ხელისუფლებამ კი არ დაამარცხა, ეს ელიტარულ ნაწილში გადაიტანა და წვრილს თავი დაანება. ამ ქართული ოცნების ხელისუფლებაში თუ კორუფციაზე ვლაპარაკობთ, ეს ელემენტები ქვევით ისევ ჩდება ნელ-ნელა, თუნდაც აი ერთი მაგალითი მოგიყვანე და კიდე ბევრი სხვა. ასევე სამივე ხელისუფლებას ახასიათებდა გარკვეული სისულელეები. Ну, ახლა დღევანდელი სისულელე არის, აი მაგალითად, აი ირმა ინაშვილი. ირმა ინაშვილი ცხოვრობს სახლში, რომელიც ჩიხში მდგებარეობს, ჩიხში. ანუ იქ ჩიხია და ამ ჩიხში გახაზულია მანქანების სადგომი და საათობრივი გადასახადი. ახლა ჩიხში საათობრივი გადასახადი რატო უნდა? გასაგებია რუსთაველის პროსპექტზე, რუსთაველის პროსპექტზე რა მაპატიეთ, ისეთ ქუჩებზე, სადაც ძალიან დიდი გამავლობა მესმის მე, რომ იქ საათობრივი, ეს ხო დასავლეთიდან მოდის, დასავლეთში ეს ტექნიკა რა იყო? სადაც ბევრი გამავლობა იყო, იქ ფასიანი გახადეს სადგომების საათობრივი გადასახადით. რაზაც თვითონ დასავლეთი დღეს ამბობს, რომ ცუდია და ეძებს უკეთეს, თუმცა ვერ იპოვა. ჩვენ გადმოვიღეთ ის, რაც ცუდი იყო. საფრანგეთიდან ავიღეთ ეს სისტემა, ვაკეში როა ცალმხრივი ესეთი სულ შუქნიშნები რო არის. რაც საფრანგეთმა უარი თქვა ამაზე და ჩვენ ეს დავტოვეთ, მაგალითად, და სისულელეა სრული და ბევრი ასეთი რამ და ჩიხებში საათობრივი გადახდა, ნუ ეს უბრალოდ სიგიჟეა რაღაც.
აი ესეთი სიგიჟეები ახასიათებს ამ ხელისუფლებასაც, წინა ხელისუფლებასაც ახასიათებდა სააკაშვილის, იმის წინა ხელისუფლებასაც ახასიათებს. ეს ყოველთვის იყო. ასე გესმით, ძნელია ერთ წუთში ამას დაფიქრება უნდა სერიოზული, რომ თქვა რა არის საერთო და რა განსხვავებაა თქვა ივანიშვილის ხელისუფლება, სააკაშვილის ხელისუფლება, შევარდნაძის ხელისუფლება, გამსახურდიას ხელისუფლება, მანამდე ბატონ ჯუმბერი იყო პატიაშვილი მის ხელისუფლება. ეს ფიქრი უნდა, მე ხა არ ვემზადებოდი ამას, დაფიქრება უნდა. არის რაღაც საერთო ელემენტები, მაგრამ ეს სისულელე ხა ვიმსჯელოთ იმით, რომ ავტოტექმომსახურება არ შეიძლება, არ არის სერიოზული, ეს უბრალოდ უცებ რაც გაგახსენდება. თუმცა მე მომეწონა ეს კარგი მაგალითი იყო. ერთი რამე კი შემიძლია მეკითხრათ, აი ისეთი მსხვილი, რასაც მე უცებ ხედავ, აი ახლა ასე მსხვილი ერთიანობა, რაში გვანან, არის ის, რომ არც ერთ ამ ხელისუფლებას არ ქონდა და არ გააჩნია რეალური ნამდვილი ეკონომიკური პოლიტიკა. აი ეს ნამდვილად არის. ამან დაგუპა ჩვენ და გუპავს. ასევე არც ერთ ამ ხელისუფლებას სინამდვილეში არ გააჩნდა და არ გააჩნია მკაფიო დახვეწილი სოციალური პოლიტიკა. არც ერთ ამ ხელისუფლებას, აი ნელ-ნელა გაძლევთ, უცებ ფიქრობთან, ეკონომიკური პოლიტიკა არ გააჩნია არც ერთ სამათ, არ გააჩნდა, ეს არის მსგავსება, სერიოზული პოლიტიკა რა თქმა უნდა, სოციალური სერიოზული პოლიტიკა, საგანმანათლებლო პოლიტიკა სერიოზული, სამეცნიერო პოლიტიკა საერთოდ, კულტურული პოლიტიკა, ამ შევარდნაძეს კიდე მეცნიერებაზე ფიქრობდა და ესენი საერთოდ ამათ არ გააჩნდა. და ბოლოს პოლიტიკაში რა არის საერთო? პოლიტიკაში ესაა საერთო, რომ პოლიტიკაში იყო და არის სიყალბე. ძალიან სიყალბე. პოლიტიკაში ყველაფერი ყალბია, თუნდაც დღევანდელ პოლიტიკაში და სააკაშვილის და ყველა რომელ პოლიტიკაში იყო სიმართლე. ჩვენი მთავარი ტრაგედია არის ის, რომ ჩვენმა ქვეყანამ და საზოგადოებას უნდა რომ სამართლიან საზოგადოებაში იყოს, ეს არ არის. სიმართლე არ არის. ჩვენ ვერ მივავ, რატომ უნდა უნდოდეს შენთან აფხას ან ოს? ეს ისტორიასაც ეხება. თუ აფხაზეთში და ოსეთში სამართლიანი არჩევნებია და შენთან არა. აი რატო? აფხაზეთში, გესმით თქვენ, პრეზიდენტს ხაჯიმბაიხო მოისურვა, გაყალბება და გადააყენეს. ანუ აფხაზეთში ტარდება სამართლიანი არჩევნები. ოსეთში ტარდება სამართლიანი არჩევნები და სამხრეთ ოსეთს გულისხმობ და ვერ ტარდება დანარჩენ მთავარ საქართველოში, ცენტრალურ გულში ვერ ტარდება. რატო მოვა, რატო დაგიბრუნდება ან სოხუმიან ცხინველი, როცა შენ არჩევნები არ აქვს? და არ ქონდა ეს არჩევნები? არ მხოლოდ არჩევნები, სასამართლო. მაგალითად არ აქვს სასამართლო. აი რა არის საერთო, ეს უფრო ადვილი სათქმელი, ამ ხალხს არ უნდიხარ, რატო მოუნდები კაცო? იცის იმან, რომ ვერ სამართლს, ვერ სიმართლეს იპოვის, ვერ არჩევნებს იპოვის, არც ეკონომიკა გაქვს ისეთი, ხა შეიძლება მაგაძე უკეთესი კი გაქვს, მაგრამ რაღაცა ვარსკვლავს რომ წვიტავდე, რომ ამან იფიქროს, რომ არიქა იქ რომ შევალ, გამდიდრდები, არც ეს არ აქვს. ანუ არაფერს არ თავაზო. სამართლიანობას არ თავაზო, პოლიტიკა შენ არ აქვს, მათთვის მოსაწონი, ეკონომიკა არ აქვს, არაფერ, რატო მოვლენ? ის კი არა ქართველი რატო გარბის? აი ამიტო გარბის. აქიდან იმიტო გარბის, რომ არაფერი ეს არ აქვს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებას გისურვებთ. რამდენ საინტერესო იყო. მადლობ თქვენ.